წარმოიდგინეთ, რომ ამ წამს, სანამ ამ სიტყვებს კითხულობთ, თქვენი სხეული ერთდროულად იმყოფება ორ სხვადასხვა ადგილას. არა მეტაფორულად, არა ფილოსოფიურად, ფიზიკურად. თქვენი ატომები, თქვენი მოლეკულები, თქვენი უჯრედები ერთდროულად არსებობენ აქ და იქ. ეს არ არის ფანტასტიკა, ეს არის რეალობა, რომელიც ახლახან დაადასტურეს მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური ინსტიტუტის მეცნიერებმა. 2026 წლის იანვარში ისინი შექმნეს ობიექტი, რომელიც შეიძლება ნახოთ შიშველი თვალით. და ეს ობიექტი ერთდროულად იმყოფება ორ განსხვავებულ წერტილში სივრცეში. ეს არ არის ატომი, ეს არ არის ელექტრონი. ეს არის რეალური ხინული ობიექტი, რომელიც ანგრევს ყველაფერს, რასაც ჩვენ ვიცოდით რეალობის შესახებ. 100 წლის განმავლობაში ფიზიკოსები გვეუბნებოდნენ, რომ კვანტური სამყარო მუშაობს ერთი წესებით, ხოლო ჩვენი ყოველდღიური სამყარო სხვა წესებით. რომ ატომები შეიძლება იყვნენ ორ ადგილას ერთდროულად, მაგრამ ადამიანები, მანქანები, შენობები არა. რომ არსებობს უხილავი საზღვარი მიკროსკოპულ და მაკროსკოპულ სამყაროს შორის, ეს საზღვარი ახლახან გაქრა. და ეს ყველაფერი დაიწყო ერთი კატით. თი კატით, რომელიც ერთდროულად ცოცხალი და მკვდარი იყო. 1935 წელს ავსტრიელი ფიზიკოსი ერვინ შრედინგერი იჯდა თავის კაბინეტში ვენაში და ფიქრობდა პრობლემაზე, რომელიც აწუხებდა მთელ ფიზიკურ საზოგადოებას. კვანტური მექანიკა, ეს ახალი რევოლუციური თეორია, ამბობდა, რომ ელექტრონი არ არის კონკრეტულ ადგილას, სანამ მას არ გაზომავ. სანამ არ უყურებ, ელექტრონი არსებობს ყველა შესაძლო ადგილას ერთდროულად. ეს ეწოდება სუპერპოზიცია. შრედინგერმა იფიქრა, თუ ეს მართალია მიკროსკოპულ დონეზე, რატომ არ ვხედავთ ამას ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში? და შექმნა ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი აზროვნებითი ექსპერიმენტი ისტორიაში. წარმოიდგინეთ 5. ამ ყუთში არის კატა. ასევე არის რადიოაქტიური ატომი, გეიგერის მრიცხველი, ჩაქუჩი და შხამის ფლაკონი. თუ ატომი დაიშლება, გეიგერის მრიცხველი ამოიცნობს მას, ჩაქუჩი ამსხროს ფლაკონს და კატა კვდება. თუ ატომი არ დაიშლება, კატა რჩება ცოცხალი. კვანტური მექანიკის მიხედვით, სანამ 5-ს არ გახსნით და არ შეხედავთ, ატომი ერთდროულად არის დაშლილი და არადაშლილი. ეს ნიშნავს, რომ კატა ერთდროულად არის ცოცხალი და მკვდარი. არა ან. არა 2-დან 1, ორივე. ერთდროულად. შრედინგერმა ეს ექსპერიმენტი შექმნა იმისთვის, რომ აჩვენოს, რამდენად აბსურდულია კვანტური მექანიკა, თუ მას მაკროსკოპულ სამყაროზე გავავრცელებთ. მაგრამ მოხდა რაღაც საოცარი. ფიზიკოსებმა დაითრეს ექსპერიმენტები და აღმოაჩინეს, რომ შრედინგერი მართალი იყო არა იმ გზით, როგორც ფიქრობდა. კვანტური სუპერპოზიცია რეალურია. ატომები მართლაც არსებობენ ორ ადგილას ერთდროულად. ელექტრონები მართლაც გადიან ორი ხვრელიდან ერთდროულად. და ახლა პირველად ისტორიაში ჩვენ შევქმენით ობიექტი, რომელიც საკმარისად დიდია იმისთვის, რომ ნახოთ შიშველი თვალით. და ეს ობიექტი ქცევა ისე, როგორც შრედინგერის კატა. მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური ინსტიტუტის ლაბორატორიაში კემბრიჯში, ჯგუფმა ფიზიკოსებისა, რომელთაც ხელმძღვანელობდა პროფესორი მარკუს ასპელმეიერი, შექმნა მოწყობილობა, რომელიც გავს მინიატურულ ტრამპოლინს. ეს არის მიკრომექანიკური რეზონატორი, მცირე ალუმინის ფირფიტა, რომელიც ვიბრირებს როგორც გიტარის სიმი. მაგრამ ეს ფირფიტა არ არის ატომი. მისი ზომა არის დაახლოებით 1 მილიმეტრის მეათედი. შეიძლება ნახოთ მიკროსკოპით. შეიცავს დაახლოებით 1 ტრილიონ ატომს. ეს არის მაკროსკოპული ობიექტი ჩვენი სტანდარტებით. მეცნიერებმა გააციებეს ეს მოწყობილობა თითქმის აბსოლუტურ ნულამდე, -279 გრადუსამდე ცელსიუსით. ამ ტემპერატურაზე ატომები თითქმის წყვეტენ მოძრაობას. შემდეგ გამოიყენეს ლაზერული სხივები და კვანტური ინტერფერენცია იმისთვის, რომ ეს ფირფიტა მოექცათ სუპერპოზიციაში და მოხდა რაღაც წარმოუდგენელი. ფირფიტა დაიწყო ვიბრირება ორ განსხვავებულ რეჟიმში ერთდროულად. ის იყო ზემოთ და ქვემოთ ერთდროულად. არა სწრაფად მოძრაობდა ზემოთ-ქვემოთ, არა იყო ორ პოზიციას შორის, იყო ორივე პოზიციაში ერთდროულად. როგორ შეიძლება ეს? როგორ შეიძლება ობიექტი, რომელიც შეიცავს ტრილიონ ატომს, იყოს ორ ადგილას ერთდროულად? პასუხი მდგომარეობს იმაში, თუ როგორ ვუყურებთ რეალობას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ობიექტები არიან მყარი, განსაზღვრული, კონკრეტული, მაგრამ კვანტურ დონეზე ობიექტები არ არიან ნივთები. ისინი არიან ტალღები ალბათობისა. წარმოიდგინეთ ტბა. თქვენ აგდებთ ქვას და ჩნდება წრეები. ეს წრეები არ არიან კონკრეტულ ადგილას. ისინი ვრცელდებიან ყველა მიმართულებით ერთდროულად. ატომები ქცევა ასევე. ისინი არ არიან წერტილების სივრცეში. ისინი არიან ტალღები ალბათობისა, რომლებიც ვრცელდებიან ყველა შესაძლო ადგილას, სანამ რაღაც მათ არ აიდულებს აირჩიონ კონკრეტული პოზიცია. ეს რაღაც ეწოდება გაზომვა ან დაკვირვება. როდესაც თქვენ უყურებთ ელექტრონს, როდესაც ურთიერთქმედებთ მასთან რაიმე გზით, ტალღა იშლება და ელექტრონი ირჩევს ერთ პოზიციას.
მაგრამ სანამ არ უყურებთ, ელექტრონი არსებობს ყველა შესაძლო პოზიციაში ერთდროულად. ეს არ არის ჩვენი უმეცრება. ეს არ არის იმის გამო, რომ არ ვიცით სად არის. ეს არის იმის გამო, რომ ელექტრონი მართლაც არ არის კონკრეტულ ადგილას, სანამ მას არ გაზომავთ. ახლა წარმოიდგინეთ, რომ ეს ლოგიკა გავავრცელოთ არა ელექტრონზე, არამედ ობიექტზე, რომელიც შეიცავს ტრილიონ ატომს. თითოეული ატომიდან არის კვანტური ტალღა. მაგრამ როდესაც ისინი ერთად არიან, როდესაც ისინი ქმნიან მაკროსკოპულ ობიექტს, ჩვეულებრივ ეს კვანტური ქცევა ქრება. ეს ეწოდება დეკოჰერენცია. გარემო, ჰაერის მოლეკულები, სითბო, ყველაფერი ურთიერთქმედებს ობიექტთან და აიძულებს მას აირჩიოს კონკრეტული მდგომარეობა. სწორედ ამიტომ არ ხედავთ მაგიდებს, სკამებს ან ადამიანებს ორ ადგილას ერთდროულად. არა იმიტომ, რომ კვანტური მექანიკა არ მუშაობს მაკროსკოპულ დონეზე, არამედ იმიტომ, რომ გარემო ძალიან სწრაფად ანადგურებს სუპერპოზიციას. მაგრამ MIT-ის მეცნიერებმა იპოვეს გზა ამ პრობლემის გადასაჭრელად. მათ შექმნეს პირობები, სადაც დეკოჰერენცია მინიმალურია. ექსტრემალური ცივი, თითქმის სრული იზოლაცია გარემოსგან, ზუსტი კონტროლი ყველა ურთიერთქმედებაზე. და ამ პირობებში მაკროსკოპული ობიექტი დაიწყო ქცევა როგორც კვანტური ნაწილაკი. ის შევიდა სუპერპოზიციაში. და ეს არ იყო მხოლოდ თეორია. მეცნიერებმა გაზომეს ეს. ისინი დაადასტურეს, რომ ობიექტი მართლაც იყო ორ მდგომარეობაში ერთდროულად. როგორ გაზომეს რაღაც, რაც არსებობს ორ ადგილას ერთდროულად. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ჭკვიანური ნაწილი ექსპერიმენტისა. ისინი არ უყურებდნენ პირდაპირ ობიექტს, რადგან ეს დაანგრევდა სუპერპოზიციას. ამის ნაცვლად გამოიყენეს ტექნიკა, რომელსაც ეწოდება კვანტური ინტერფერენცია. წარმოიდგინეთ ორი ტალღა წყალში, რომლებიც ხვდებიან ერთმანეთს. ზოგიერთ ადგილას ისინი ძლიერდებიან, ზოგიერთ ადგილას ისინი ანეიტრალებენ ერთმანეთს. ეს არის ინტერფერენცია. კვანტურ დონეზე თუ ობიექტი არის ორ მდგომარეობაში ერთდროულად, ეს ორი მდგომარეობა შეიძლება ინტერფერირდეს ერთმანეთთან და ეს ინტერფერენცია შეიძლება გაზომოთ. მეცნიერებმა გამოიყენეს ლაზერული სხივები, რომლებიც ურთიერთქმედებდნენ ფირფიტასთან. როდესაც ფირფიტა იყო სუპერპოზიციაში, ლაზერული სხივები აჩვენებდნენ ინტერფერენციის ნიმუშს, რომელიც შეუძლებელი იქნებოდა თუ ფირფიტა იქნებოდა მხოლოდ ერთ მდგომარეობაში. ეს იყო უდავო მტკიცებულება, რომ ობიექტი მართლაც იყო ორ ადგილას ერთდროულად. არა ალბათობით, არა თეორიულად, რეალურად. ეს აღმოჩენა არის მეტი ვიდრე მხოლოდ საინტერესო ექსპერიმენტი. ეს არის ფუნდამენტური ცვლილება იმაში, თუ როგორ ვიგებთ რეალობის შესახებ. 100 წლის განმავლობაში ფიზიკოსები ეძებდნენ საზღვარს კვანტურ და კლასიკურ სამყაროს შორის. სად მთავრდება კვანტური უცნაურობა და იწყება ნორმალური ფიზიკა. ზოგიერთი ფიქრობდა, რომ ეს დაკავშირებულია ზომასთან. ზოგიერთი ფიქრობდა, რომ ეს დაკავშირებულია სიმძიმესთან. ზოგიერთი კი ფიქრობდა, რომ ეს დაკავშირებულია ცნობიერებასთან, რომ სწორედ ადამიანის დაკვირვება ანგრევს კვანტურ სუპერპოზიციას. მაგრამ ეს ექსპერიმენტი გვიჩვენებს, რომ არ არსებობს მკაფიო საზღვარი. კვანტური მექანიკა მუშაობს მაკროსკოპულ დონეზე. ერთადერთი რაც საჭიროა არის სწორი პირობები. თუ შეგიძლიათ იზოლირება ობიექტისა გარემოსგან, თუ შეგიძლიათ თავიდან აცილება დეკოჰერენციისა, მაშინ ნებისმიერი ობიექტი, ნებისმიერი ზმიერი ზომის შეიძლება იყოს სუპერპოზიციაში. თეორიულად შეიძლება მთელი ადამიანი იყოს ორ ადგილას ერთდროულად. პრაქტიკულად ეს თითქმის შეუძლებელია, რადგან ადამიანი ურთიერთქმედებს გარემოსთან ტრილიონობით გზით ყოველ მომენტში. მაგრამ პრინციპულად ფიზიკის კანონები არ კრძალავენ ამას. ახლა იფიქრეთ, რას ნიშნავს ეს ჩვენი გაგებისთვის რეალობის შესახებ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ობიექტები არსებობენ კონკრეტულ ადგილებში კონკრეტულ დროში. რომ რეალობა არის განსაზღვრული, ობიექტური, დამოუკიდებელი ჩვენგან. მაგრამ კვანტური მექანიკა გვეუბნება, რომ ეს არ არის მთლიანი სურათი. რეალობა არ არის ნივთების კოლექცია კონკრეტულ ადგილებში. რეალობა არის ტალღების ქსელი ალბათობისა, რომლებიც ვრცელდებიან ყველა შესაძლო მდგომარეობაში, სანამ რაღაც მათ არ აიდულებს აირჩიონ კონკრეტული მდგომარეობა. და ეს რაღაც არ არის აუცილებლად ადამიანის დაკვირვება. ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი ურთიერთქმედება გარემოსთან. ფოტონი, რომელიც ეჯახება ელექტრონს, ჰაერის მოლეკულა, რომელიც ეხება ობიექტს, სითბო, რომელიც გადადის ერთი სისტემიდან მეორეში. ყოველი ეს ურთიერთქმედება არის ერთგვარი გაზომვა, რომელიც ანგრევს სუპერპოზიციას და აიძულებს სისტემას აირჩიოს კონკრეტული მდგომარეობა. სწორედ ამიტომ ჩვენ არ ვხედავთ კვანტურ უცნაურობას ყოველდღიურ ცხოვრებაში, არა იმიტომ, რომ ის არ არსებობს, არამედ იმიტომ, რომ ის ძალიან სწრაფად ქრება. მაგრამ MIT-ის ექსპერიმენტი გვიჩვენებს, რომ ჩვენ შეგვიძლია კონტროლი ამ პროცესზე. ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ პირობები, სადაც კვანტური უცნაურობა გრძელდება საკმარისად დიდი ხნით, რომ ვნახოთ და გავზომოთ ის მაკროსკოპულ დონეზე. და ეს არის არა მხოლოდ აკადემიური ინტერესი. ეს აქვს უზარმაზარი პრაქტიკული მნიშვნელობა.
კვანტური კომპიუტერები მაგალითად ეყრდნობიან სუპერპოზიციას. კლასიკური კომპიუტერის ბიტი არის ან 0, ან 1, მაგრამ კვანტური ბიტი ან კუბიტი შეიძლება იყოს 0 და 1 ერთდროულად. ეს ნიშნავს, რომ კვანტური კომპიუტერი შეიძლება შეასრულოს მრავალი გამოთვლა ერთდროულად, რაც მას ექსპონენციალურად უფრო ძლიერს ხდის კლასიკურ კომპიუტერებთან შედარებით გარკვეული ტიპის ამოცანებისთვის. მაგრამ პრობლემა არის ის, რომ კუბიტები ძალიან მგრძნობიარეები არიან დეკოჰერენციისადმი. ისინი კარგავენ თავიანთ კვანტურ თვისებებს ძალიან სწრაფად. თუ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ მაკროსკოპული ობიექტები სუპერპოზიციაში, თუ ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ, როგორ დავიცვათ ისინი დეკოჰერენციისგან, მაშინ შეგვიძლია შევქმნათ უფრო სტაბილური კუბიტები. შეგვიძლია შევქმნათ კვანტური კომპიუტერები, რომლებიც მუშაობენ ოთახის ტემპერატურაზე, რომლებიც არ საჭიროებენ ექსტრემალურ გაციებას და იზოლაციას. ეს იქნება რევოლუცია კომპიუტერულ მეცნიერებაში. მაგრამ ეს არის მხოლოდ ერთი გამოყენება. კვანტური სუპერპოზიცია ასევე არის საფუძველი კვანტური ტელეპორტაციისა. არა ადამიანების ტელეპორტაცია როგორც ფანტასტიკაში, არამედ ინფორმაციის ტელეპორტაცია. თუ ორი ნაწილაკი არიან კვანტურად დაკავშირებული, თუ ისინი იზიარებენ სუპერპოზიციას, მაშინ ცვლილება ერთ ნაწილაკში მკრისიერად აისახება მეორეზე, აისახება მეორეზე, მიუხედავად მანძილისა. ეს ეწოდება კვანტური გადაბმა. და ეს შეიძლება გამოყენებულ იქნას ინფორმაციის გადასაცემად გზასაცემად გზით, რომელიც აბსოლუტურად დაცულია ჩაგდებისგან. წარმოიდგინეთ კომუნიკაციის სისტემა, სადაც შეტყობინებები გადაიცემა კვანტური გადაბმის საშუალებით. არავის შეუძლია მოსმენა ამ შეტყობინებებისა, რადგან ნებისმიერი მცდელობა დაკვირვებისა დაანგრევს კვანტურ მდგომარეობას და გამოავლენს ჩაგდებას. ეს არის კვანტური კრიპტოგრაფია და ის უკვე ტესტირდება რამდენიმე ქვეყანაში. მაგრამ იმისთვის, რომ ეს მუშაობდეს დიდ მანძილებზე, იმისთვის, რომ ეს გახდეს პრაქტიკული ტექნოლოგია, ჩვენ უნდა გავიგოთ, როგორ შევინარჩუნოთ კვანტური სუპერპოზიცია უფრო დიდ სისტემებში, უფრო რთულ გარემოში. და აქ არის, სადაც MIT-ის ექსპერიმენტი ხდება გადამთვეთი. ისინი არ შექმნეს უბრალოდ ობიექტი სუპერპოზიციაში. ისინი შექმნეს ობიექტი, რომელიც საკმარისად დიდია, რომ იყოს ინტერფეისი კვანტურ და კლასიკურ სამყაროს შორის. ეს ობიექტი შეიძლება ურთიერთქმედებდეს როგორც კვანტურ ნაწილაკებთან, ასევე მაკროსკოპულ მოწყობილობებთან. ეს ნიშნავს, რომ ის შეიძლება გამოყენებულ იქნას როგორც ხიდი, როგორც გადამცემი კვანტური ინფორმაციისა კლასიკურ სისტემებში. წარმოიდგინეთ სენსორი, რომელიც იყენებს კვანტურ სუპერპოზიციას იმისთვის, რომ გაზომოს ძალები ან ველები წარმოუდგენელი სიზუსტით. წარმოიდგინეთ მიკროსკოპი, რომელიც იყენებს კვანტურ ინტერფერენციას იმისთვის, რომ ნახოს სტრუქტურები, რომლებიც ძალიან პატარაა კლასიკური ოპტიკისთვის. წარმოიდგინეთ საათი, რომელიც იყენებს კვანტურ სუპერპოზიციას იმისთვის, რომ შეინარჩუნოს დრო სიზუსტით, რომელიც აღემატება ნებისმიერ არსებულ ატომურ საათს. ყველა ეს ტექნოლოგია ხდება შესაძლებელი, როდესაც ჩვენ ვსწავლობთ, როგორ შევქმნათ და შევინარჩუნოთ კვანტური სუპერპოზიცია მაკროსკოპულ დონეზე, მაგრამ შედეგები სცილდება ტექნოლოგიას. ეს ექსპერიმენტი ასევე ეხება ერთ-ერთ ყველაზე ღრმა ფილოსოფიურ კითხვას ფიზიკაში: რა არის გაზომვა? რა ხდება, როდესაც ჩვენ ვაკვირდებით კვანტურ სისტემას? რატომ ანგრევს დაკვირვება სუპერპოზიციას? ეს კითხვები ცნობილია როგორც გაზომვის პრობლემა კვანტურ მექანიკაში და ისინი რჩებიან ერთ-ერთ ყველაზე დიდ გამოწვევად თანამედროვე ფიზიკაში. არსებობს მრავალი ინტერპრეტაცია კვანტური მექანიკისა, რომლებიც ცდილობენ პასუხისგაცემას ამ კითხვებზე. კოპენჰაგენის ინტერპრეტაცია, რომელიც არის ყველაზე ფართოდ გავრცელებული, ამბობს, რომ ტალღის ფუნქცია, რომელიც ახდენს კვანტურ სისტემას, იშლება, როდესაც ხდება გაზომვა და სისტემა ირჩევს ერთ მდგომარეობას. მაგრამ ეს ინტერპრეტაცია არ ხსნის, რა არის გაზომვა ფიზიკურად, რა განასხვავებს გაზომვას სხვა ურთიერთქმედებებისგან. მრავალსამყაროს ინტერპრეტაცია, რომელიც შემოთავაზებული იქნა ფიზიკოსის ჰიუ ევერეტის მიერ 1947 წელს, ამბობს, რომ ტალღის ფუნქცია არასოდეს იშლება. ამის ნაცვლად, როდესაც ხდება გაზომვა, სამყარო იყოფა ორ ფილიალად. ერთში სისტემა არის ერთ მდგომარეობაში, მეორეში სხვა მდგომარეობაში. ყოველი შესაძლო შედეგი რეალიზდება რომელიმე პარალელურ სამყაროში. ეს ინტერპრეტაცია თავიდან აიცილებს გაზომვის პრობლემას, მაგრამ ფასად უსასრულო რაოდენობის პარალელური სამყაროების არსებობის. დეკოჰერენციის თეორია, რომელიც განვითარდა 1970-იან წლებში, გვთავაზობს უფრო პრაქტიკულ მიდგომას. ის ამბობს, რომ სუპერპოზიცია არ ქრება სრულად, მაგრამ ის ვრცელდება გარემოზე ისე სწრაფად, რომ ხდება პრაქტიკულად შეუმჩნეველი. როდესაც კვანტური სისტემა ურთიერთქმედებს გარემოსთან, ინფორმაცია მის მდგომარეობის შესახებ გაჟონავს გარემოში. ეს ქმნის ილუზიას, რომ სისტემა აირჩია ერთი მდგომარეობა, მაგრამ რეალურად სუპერპოზიცია კვლავ არსებობს. უბრალოდ ის გავრცელებულია ისე ფართოდ, რომ ჩვენ ვერ ვხედავთ მას. MIT-ის ექსპერიმენტი აძლევს ახალ ინსტრუმენტს ამ თეორიების ტესტირებისთვის.
თუ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ მაკროსკოპული ობიექტების სუპერპოზიციაში და კონტროლი დეკოჰერენციაზე, მაშინ შეგვიძლია ვნახოთ ზუსტად როგორ ხდება გადასვლა კვანტურიდან კლასიკურ ქცევაზე. შეგვიძლია გავზომოთ როგორ ვრცელდება ინფორმაცია გარემოში. შეგვიძლია ვნახოთ არის თუ არა რაიმე ფუნდამენტური საზღვარი კვანტური სუპერპოზიციის ზომასა და სირთულეში. და ეს მიგვიყვანს ერთ-ერთ ყველაზე ღრმა კითხვამდე. რა როლს თამაშობს ცნობიერება ამ ყველაფერში? ზოგიერთი ფიზიკოსი, მათ შორის ევგენი ვიგნერი, ნობელის პრემიის ლაურეატი, ფიქრობდა, რომ ცნობიერება არის აუცილებელი ტალღის ფუნქციის დასაშლელად, რომ სწორედ ცნობიერი დაკვირვება ქმნის რეალობას კვანტური პოტენციალიდან. მაგრამ ეს იდეა არის ძალიან სადავო და უმეტეს ფიზიკოსებს არ მიაჩნიათ, რომ ცნობიერება თამაშობს სპეციალურ როლს კვანტურ მექანიკაში. მაგრამ MIT-ის ექსპერიმენტი გთავაზობს გზას ამ კითხვის ტესტირებისთვის ემპირიულად. თუ ცნობიერება მართლაც არის სპეციალური, თუ ის მართლაც ანგრევს კვანტურ სუპერპოზიციას გზით, რომელიც განსხვავდება სხვა ფიზიკური ურთიერთქმედებებისგან, მაშინ ჩვენ უნდა ვნახოთ განსხვავება, როდესაც ცნობიერი დამკვირვებელი აკვირდება სისტემას და როდესაც მხოლოდ მოწყობილობა აკვირდება მას. მაგრამ ყველა ექსპერიმენტი, რომელიც ჩატარდა დღემდე, აჩვენებს, რომ არ არსებობს ასეთი განსხვავება. ცნობიერება არ არის აუცილებელი. ნებისმიერი ფიზიკური ურთიერთქმედება, ნებისმიერი ინფორმაციის გაცვლა საკმარისია სუპერპოზიციის დასანგრევად. ეს არ ნიშნავს, რომ ცნობიერება არ არის მნიშვნელოვანი. ეს ნიშნავს, რომ ცნობიერება არის ფიზიკური პარის ფიზიკური პროცესი, რომელიც ექვემდებარება იგივე კვანტურ კანონებს, როგორც ყველაფერი სხვა. თქვენი ტვინი, თქვენი ნეირონები, თქვენი აზრები, ყველა არის კვანტური სისტემები. ისინი ურთიერთქმედებენ გარემოსთან, ისინი განიცდიან დეკოჰერენციას, ისინი ექვემდებარებიან იგივე ფუნდამენტურ კანონებს, რომლებიც მართავენ ელექტრონებს და ფოტონებს. განსხვავება არის მხოლოდ მასშტაბში და სირთულეში, არა ფუნდამენტურ ბუნებაში. ახლა წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ წავიდეთ ერთი ნაბიჯით უფრო შორს. თუ ერთი ობიექტი შეიძლება იყოს ორ ადგილას ერთდროულად, რა მოხდება თუ ორი ობიექტი იზიარებენ ამ სუპერპოზიციას? რა მოხდება თუ ისინი ხდებიან კვანტურად დაკავშირებულები, გადაბმულები ისე, რომ ერთის მდგომარეობა დამოკიდებულია მეორის მდგომარეობაზე, მიუხედავად მანძილისა მათ შორის? ეს არის კვანტური გადაბმა. და ეს არის ალბათ ყველაზე უცნაური და ყველაზე ძლიერი ფენომენი ველაზე ძლიერი თელ კვანტურ მექანიკაში. ალბერტ აინშტაინი უწოდებდა კვანტურ გადაბმას საშინელ მოქმედებას მანძილზე. ის არ სჯეროდა, რომ ორი ნაწილაკი შეიძლებოდა იყვნენ დაკავშირებულები ისე, რომ ცვლილება ერთში მკრისიერად აისახებოდა მეორეზე, მიუხედავად იმისა, თუ რამდენად შორს არიან ისინი ერთმანეთისგან. ეს ეწინააღმდეგებოდა მის თეორიას ფარდობითობისა, რომელიც ამბობს, რომ არაფერი, მათ შორის ინფორმაცია, არ შეიძლება გადაადგილდეს სინათლის სიჩქარეზე უფრო სწრაფად. მაგრამ ექსპერიმენტები დაადასტურეს, რომ კვანტური გადაბმა რეალურია. ორი გადაბმული ნაწილაკი მართლაც იზიარებენ მდგომარეობას მკრისიერად, მიუხედავად მანძილისა. როგორ არის ეს შესაძლებელი? როგორ არ ეწინააღმდეგება ეს ფარდობითობას? პასუხი არის ის, რომ კვანტური გადაბმა არ გადასცემს ინფორმაციას სინათლის სიჩქარეზე უფრო სწრაფად. როდესაც თქვენ აზომავთ ერთ გადაბმულ ნაწილაკს, თქვენ მკრისიერად იცით მეორე ნაწილაკის მდგომარეობა, მაგრამ თქვენ არ შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს იმისთვის, რომ გაგზავნოთ შეთხობინება. თქვენ არ შეგიძლიათ კონტროლი იმაზე, თუ რა შედეგს მიიღებთ, როდესაც აზომავთ თქვენს ნაწილაკს. ასე რომ თქვენ არ შეგიძლიათ დააკოდოთ ინფორმაცია ამ შედეგში. კვანტური გადაბმა არის კორელაცია, არა კომუნიკაცია. მაგრამ ეს კორელაცია არის უფრო ძლიერი ვიდრე ნებისმიერი კორელაცია, რომელიც შეიძლება არსებობდეს კლასიკურ სამყაროში. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ გაქვთ ორი მონეტა, რომლებიც ყოველთვის ეცემიან ერთნაირად. თუ ერთი ეცემა მთავრით, მეორეც ეცემა მთავრით. თუ ერთი ეცემა კუდით, მეორეც ეცემა კუდით. კლასიკურ სამყაროში ეს შეიძლება ახსნილი იქნას იმით, რომ მონეტები უკვე იცოდნენ, როგორ დაეცემოდნენ, სანამ თქვენ მათ აგდებდით. შეიძლება ისინი იყვნენ დაპროგრამებულები ან დაკავშირებულები რაიმე ფარული გზით. მაგრამ კვანტური გადაბმა არ მუშაობს ასე. 1964 წელს ფიზიკოსმა ჯონ ბელმა დაამტკიცა თეორემა, რომელიც აჩვენებს, რომ კვანტური კორელაციები ძალიან ძლიერია იმისთვის, რომ ახსნილი იქნას ნებისმიერი ფარული ცვლადით. გადაბმული ნაწილაკები არ იციან წინასწარ როგორ იქცევიან. ისინი მართლაც არ აქვთ განსაზღვრული მდგომარეობა, სანამ მათ არ გაზომავენ. მაგრამ როდესაც ერთს აზომავენ, მეორე მხისიერად ირჩევს მდგომარეობას, რომელიც კორელირებულია პირველთან. ეს არის ისეთი უცნაური, რომ თვით ბელი ფიქრობდა, რომ მისი თეორემა დაამტკიცებდა, რომ კვანტური მექანიკა არასრულია. მაგრამ ექსპერიმენტები, რომლებიც ჩატარდა 1970-იან და 90-იან წლებში, დაადასტურეს კვანტური მექანიკის პროგნოზები. კვანტური გადაბმა რეალურია და ის არ შეიძლება ახსნილ იქნას კლასიკური ფიზიკით. 2022 წელს ალან ასპე, ჯონ კლაუზერი და ანტონ ცაილინგერი მიიღეს ნობელის პრემია ფიზიკაში სწორედ ამ ექსპერიმენტებისთვის, რომლებმაც დაადასტურეს კვანტური გადაბმა და ბელის უტოლობების დარღვევა.
ახლა MIT-ის ექსპერიმენტი ხსნის ახალ შესაძლებლობებს კვანტური გადაბმის შესასწავლად მაკროსკოპულ დონეზე. თუ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ორი მაკროსკოპული ობიექტი, რომლებიც არიან კვანტურად გადაბმულები, მაშინ შეგვიძლია ვნახოთ, როგორ მუშაობს გადაბმა უფრო დიდ მასშტაბებზე. შეგვიძლია ვნახოთ, არის თუ არა რაიმე ლიმიტი იმაზე, თუ რამდენად დიდი ან რამდენად რთული შეიძლება იყოს გადაბმული სისტემა. შეგვიძლია ვნახოთ, როგორ ურთიერთქმედებს გადაბმა სიმძიმესთან, სივრცესთან, დროსთან. და აქ იწყება რამდენიმე ყველაზე ამბიციური ექსპერიმენტი თანამედროვე ფიზიკაში. ერთ-ერთი ასეთი ექსპერიმენტი ტარდება საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე. მეცნიერები აგზავნიან გადაბმულ ფოტონებს დედამიწიდან კოსმოსურ სადგურზე და ზომავენ, არის თუ არა გადაბმა კვლავ ძლიერი ასეთ დიდ მანძილზე. ისინი ასევე ამოწმებენ, არის თუ არა სიმძიმის ეფექტი გადაბმაზე. ზოგიერთი თეორია პროგნოზირებს, რომ სიმძიმე შეიძლება ასუსტებდეს კვანტურ გადაბმას, რომ შეიძლება არსებობდეს ფუნდამენტური დაკავშირება სიმძიმესა და კვანტურ მექანიკას შორის. სხვა ექსპერიმენტები ცდილობენ შექმნან გადაბმა არა მხოლოდ ორ ნაწილაკს შორის, არამედ მთელ ქსელებს ნაწილაკებისა. წარმოიდგინეთ 10, 100, 1000 ნაწილაკი, რომლებიც ყველა არიან გადაბმულები ერთმანეთთან. ასეთი სისტემა იქნებოდა წარმოუდგენლად რთული კლასიკური ფიზიკის თვალსაზრისით, ის თვალსაზრისით, მაგრამ კვანტურ მექანიკაში ის შეიძლება აღიწეროს ერთი ტალღის ფუნქციით. ასეთი მრავალნაწილაკიანი გადაბმა არის საფუძველი კვანტური კომპიუტერებისა და კვანტური სიმულაციებისა. მაგრამ შექმნა და შენარჩუნება ასეთი რთული გადაბმული მდგომარეობებისა არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა კვანტურ ტექნოლოგიებში. რაც უფრო მეტი ნაწილაკია გადაბმული, მით უფრო მგრძნობიარია სისტემა დეკოჰერენციისადმი. ერთი ურთიერთქმედება გარემოსთან შეიძლება დაანგრიოს მთელი გადაბმული მდგომარეობა. სწორედ ამიტომ არის MIT-ის ექსპერიმენტი ასეთი მნიშვნელოვანი. ისინი არ მხოლოდ შექმნეს მაკროსკოპული სუპერპოზიცია, არამედ ასევე იპოვეს გზები დეკოჰერენციის კონტროლისა და შენელებისა. ერთ-ერთი ტექნიკა, რომელიც მათ გამოიყენეს, არის დინამიკური გამოცალკევება. ეს არის მეთოდი, სადაც თქვენ გამოიყენებთ სწრაფ იმპულსებს ლაზერული სხივებისა ან მაგნიტური ველებისა, იმისთვის, რომ გააუქმოთ ეფექტი გარემოსგან. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ცდილობთ შეინარჩუნოთ ბურთი მოძრაობაში ჰაერში. თუ თქვენ მხოლოდ ერთხელ დაარტყამთ მას, ის მალე დაეცემა ჰაერის წინააღმდეგობის გამო. მაგრამ თუ თქვენ მუდმივად აძლევთ მას პატარა იმპულსებს, თქვენ შეგიძლიათ შეინარჩუნოთ ის მოძრაობაში ბევრად უფრო დიდ ხანს. დინამიკური გამოცალკევება მუშაობს მსგავსად. თქვენ აძლევთ კვანტურ სისტემას სწრაფ იმპულსებს, რომლებიც აუქმებენ ეფექტს გარემოსგან და ინარჩუნებენ სუპერპოზიციას. სხვა ტექნიკა არის კვანტური შეცდომის კორექცია. ეს არის მეთოდი, სადაც თქვენ აკოდირებთ ინფორმაციას არა ერთ კუბიტში, არამედ მრავალ კუბიტში, ისე რომ თუ ერთი კუბიტი განიცდის შეცდომას დეკოჰერენციის გამო, თქვენ შეგიძლიათ აღადგინოთ ინფორმაცია სხვა კუბიტებიდან. ეს მსგავსია იმისა, თუ როგორ მუშაობს შეცდომის კორექცია კლასიკურ კომპიუტერებში, მაგრამ კვანტურ შემთხვევაში ეს ბევრად უფრო რთულია, რადგან თქვენ არ შეგიძლიათ უბრალოდ დააკოპიროთ კვანტური მდგომარეობა. კვანტური მექანიკის ერთ-ერთი ფუნდამენტური თეორემა, რომელსაც ეწოდება არაკლონირების თეორემა, ამბობს, რომ შეუძლებელია უცნობი კვანტური მდგომარეობის ზუსტი ასლის შექმნა. მაგრამ მიუხედავად ამ გამოწვევებისა, პროგრესი კვანტურ შეცდომის კორექციაში არის სწრაფი. 2026 წლის დასაწყისისთვის რამდენიმე ჯგუფმა დაამტკიცა, რომ მათ შეუძლიათ შექმნან ლოგიკური კუბიტები, რომლებიც დაცულია შეცდომებისგან უკეთ ვიდრე ინდივიდუალური ფიზიკური კუბიტები. ეს არის გადამწყვეტი ნაბიჯი პრაქტიკული კვანტური კომპიუტერების შექმნისკენ. თუ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ საკმარისად სტაბილური ლოგიკური კუბიტები, მაშინ შეგვიძლია შევქმნათ კვანტური კომპიუტერები, რომლებიც შეძლებენ გამოთვლების შესრულებას, რომლებიც შეუძლებელია კლასიკური კომპიუტერებისთვის. და ეს გამოთვლები არ არის მხოლოდ აკადემიური ინტერესი. კვანტური კომპიუტერები შეიძლება გამოყენებულ იქნას ახალი მედიკამენტების დიზაინისთვის, მოლეკულების სიმულაციით ატომურ დონეზე. ისინი შეიძლება გამოყენებულ იქნას ახალი მასალების შესაქმნელად, მათი თვისებების პროგნოზირებით, სანამ მათ სინთეზირებას მოახდენენ. ისინი შეიძლება გამოყენებულ იქნას კრიპტოგრაფიული კოდების გატეხვისთვის, რაც საჭიროებს ახალი კვანტურად დაცული კრიპტოგრაფიის განვითარებას. ისინი შეიძლება გამოყენებულ იქნას ხელოვნური ინტელექტის ალგორითმების დაჩქარებისთვის, რაც შეიძლება გამოიწვიოს რევოლუცია მანქანური სწავლებისა და მონაცემთა ანალიზის სფეროში. მაგრამ შეიძლება ყველაზე ღრმა გამოყენება კვანტური მექანიკისა არის არა ტექნოლოგიური, არამედ ფილოსოფიური. კვანტური მექანიკა გვაიძულებს გადავიაზროთ ჩვენი ყველაზე ფუნდამენტური დაშვებები რეალობის შესახებ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ობიექტები არსებობენ დამოუკიდებლად ჩვენგან, რომ მათ აქვთ განსაზღვრული თვისებები, რომ რეალობა არის ობიექტური და დეტერმინისტული. მაგრამ კვანტური მექანიკა გვეუბნება, რომ ეს არ არის მთლიანი სურათი. კვანტურ დონეზე
ობიექტები არ არსებობენ დამოუკიდებლად მათი გარემოსგან. ისინი არიან ფუნდამენტურად დაკავშირებულები ყველაფერთან, რასთანაც ურთიერთქმედებენ. ელექტრონი არ არის პატარა ბურთი, რომელიც მოძრაობს სივრცეში. ის არის ტალღა ალბათობისა, რომელიც ვრცელდება ყველა შესაძლო ადგილას, სანამ რაღაც მას არ აიძულებს აირჩიოს კონკრეტული პოზიცია. და ეს რაღაც არ არის მისტიური ძალა. ეს არის უბრალოდ ურთიერთქმედება სხვა ფიზიკურ სისტემასთან. ეს ნიშნავს, რომ რეალობა არ არის წინასწარ განსაზღვრული. მომავალი არ არის უკვე დაწერილი. როდესაც კვანტური სისტემა ურთიერთქმედებს გარემოსთან, როდესაც ხდება გაზომვა, რეალობა ირჩევს ერთ შესაძლებლობას მრავალი შესაძლებლობიდან. და ეს არჩევანი არ არის სრულად დეტერმინირებული. კვანტური მექანიკა არის ფუნდამენტურად ალბათობითი. თქვენ შეგიძლიათ გამოთვალოთ ალბათობა სხვადასხვა შედეგებისა, მაგრამ თქვენ არ შეგიძლიათ პროგნოზირება ზუსტად რა მოხდება. ეს არ ნიშნავს, რომ სამყარო არის ქაოსური ან შემთხვევითი. კვანტური მექანიკა არის ერთ-ერთი ყველაზე ზუსტი თეორია, რომელიც ოდესმე შეიქმნა. მისი პროგნოზები დადასტურებულია ექსპერიმენტებით წარმოუდგენელი სიზუსტით. მაგრამ ის, რასაც ის პროგნოზირებს, არის არა კონკრეტული შედეგები, არამედ ალბათობები შედეგებისა. და ეს ალბათობითი ბუნება არ არის ჩვენი უმეცრების შედეგი. ეს არის ფუნდამენტური თვისება რეალობისა. ახლა იფიქრეთ, რას ნიშნავს ეს დროისთვის. კლასიკურ ფიზიკაში დრო არის აბსოლუტური. ის მიედინება ერთნაირად ყველასთვის, ყველგან. მომავალი არის სრულად განსაზღვრული წარსულით. თუ თქვენ მიცით ყველა ნაწილაკის პოზიცია და სიჩქარე ამ მომენტში, თქვენ შეგიძლიათ გამოთვალოთ ყველა ნაწილაკის პოზიცია და სიჩქარე ნებისმიერ მომავალ მომენტში. ეს არის დეტერმინიზმი. იდეა, რომ სამყარო არის როგორც გიგანტური საათის მექანიზმი, სადაც ყველაფერი მოძრაობს წინასწარ განსაზღვრული წესებით. მაგრამ კვანტური მექანიკა ანგრევს ამ სურათს. კვანტურ დონეზე მომავალი არ არის სრულად განსაზღვრული წარსულით. არსებობს ფუნდამენტური განუსაზღვრელობა, ფუნდამენტური ღიაობა. როდესაც ელექტრონი ირჩევს ერთ პოზიციას მრავალი შესაძლო პოზიციიდან, ეს არჩევანი არ არის წინასწარ განსაზღვრული. ის ხდება ამ მომენტში, როდესაც ხდება გაზომვა. და ეს ნიშნავს, რომ მომავალი მართლაც არის ღია, მართლაც არის შექმნადი. ზოგიერთი ფიზიკოსი მიდის კიდევ უფრო შორს და ამბობს, რომ დრო თავად შეიძლება იყოს კვანტური ფენომენი. რომ დროის მიედინება შეიძლება არ იყოს ფუნდამენტური, არამედ გამოჩენილი თვისება, რომელიც წარმოიქმნება კვანტური გადაბმიდან და დეკოჰერენციიდან. ეს იდეა ცნობილია როგორც დროის გამოჩენა და ის არის ერთ-ერთი ყველაზე სპეკულატიური და ამბიციური იდეა თანამედროვე ფიზიკაში. წარმოიდგინეთ, რომ სამყარო არ არის ობიექტების კოლექცია, რომლებიც მოძრაობენ დროში. ამის ნაცვლად სამყარო არის ერთი გიგანტური კვანტური მდგომარეობა, ერთი ტალღის ფუნქცია, რომელიც მოიცავს ყველაფერს ყველა შესაძლო დროში. ის, რასაც ჩვენ ვიცნობთ როგორც დროის მიედინებას, არის უბრალოდ გზა, რომლითაც ჩვენ როგორც დამკვირვებლები ვაკვირდებით ამ გიგანტურ კვანტურ მდგომარეობას. ჩვენ ხედავთ მას როგორც თანმიმდევრობას მოვლენებისა, რადგან ჩვენი ტვინი, ჩვენი მეხსიერება, ჩვენი ცნობიერება ყველა არის ფიზიკური სისტემები, რომლებიც ურთიერთქმედებენ გარემოსთან და განიცდიან დეკოჰერენციას. ეს იდეა ჟღერს როგორც ფანტასტიკა, მაგრამ ის ეფუძნება მყარ მათემატიკურ საფუძველს. 1967 წელს ფიზიკოსებმა ჯონ უილერმა და ბრაის დევიტმა შემოგთავაზეს განტოლება, რომელსაც ეწოდება უილერ-დევიტის განტოლება, რომელიც აღწერს მთელ სამყაროს როგორც ერთ კვანტურ მდგომარეობას. ამ განტოლებაში დრო არ გამოჩნდება როგორც დამოუკიდებელი ცვლადი. ის არის უფრო მსგავსი სივრცის კოორდინატისა, ვიდრე ფუნდამენტური პარამეტრისა. თუ ეს იდეა მართალია, მაშინ ის, რასაც ჩვენ ვიცნობთ როგორც წარსულს, აწმყოს და მომავალს, ყველა არსებობს ერთდროულად რაღაც უფრო ფუნდამენტურ დონეზე. დროის მიედინება არის ილუზია, რომელიც წარმოიქმნება იმ გზიდან, რომლითაც ჩვენ როგორც ფიზიკური სისტემები ურთიერთქმედებთ სამყაროსთან. ეს არ ნიშნავს, რომ დრო არ არის რეალური. ეს ნიშნავს, რომ დრო არის გამოჩენილი, არა ფუნდამენტური. ის არის რეალური იმავე გზით, როგორც ტემპერატურა არის რეალური. ტემპერატურა არ არის ფუნდამენტური თვისება ატომებისა. ის არის სტატისტიკური თვისება, რომელიც წარმოიქმნება ატომების კოლექტიური მოძრაობიდან. მსგავსად, დრო შეიძლება იყოს სტატისტიკური თვისება, რომელიც წარმოიქმნება კვანტური მდგომარეობების კოლექტიური ევოლუციიდან. ეს იდეები არის ძალიან სპეკულატიური და ბევრი ფიზიკოსი არ ეთანხმება მათ. მაგრამ ისინი აჩვენებენ, თუ რამდენად ღრმად შეიძლება კვანტური მექანიკა შეცვალოს ჩვენი გაგება რეალობის შესახებ. და MIT-ის ექსპერიმენტი. ეს აღმოჩენა, რომ მაკროსკოპული ობიექტები შეიძლება იყვნენ კვანტურ სუპერპოზიციაში, არის ერთი ნაბიჯი ამ იდეების ტესტირებისკენ. თუ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ უფრო და უფრო დიდი ობიექტები სუპერპოზიციაში, თუ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ გადაბმა უფრო და უფრო რთულ სისტემებს შორის, მაშინ შეგვიძლია დავიწყოთ ტესტირება იმისა, თუ როგორ მუშაობს კვანტური მექანიკა მასშტაბებზე, რომლებიც უახლოვდებიან ჩვენს ყოველდღიურ გამოცდილებას.
შეგვიძლია დავიწყოთ ტესტირება იმისა, თუ არ იქნება იმისა, თუ არის თუ არა რაიმე ფუნდამენტური საზღვარი კვანტურ და კლასიკურ სამყაროს შორის, ან არის თუ არა ეს საზღვარი მხოლოდ პრაქტიკული, არა პრინციპული. და ეს მიგვიყვანს ერთ-ერთ ყველაზე ამბიციურ ექსპერიმენტამდე, რომელიც ოდესმე შემოთავაზებულ იქნა. ვირუსის მოქცევა კვანტურ სუპერპოზიციაში. ვირუსი არის ბიოლოგიური ობიექტი, რომელიც შეიცავს მილიონობით ატომს. ის არის საზღვარზე ცოცხალსა და არაცოცხალს შორის. ზოგიერთი ბიოლოგი კი არ მიიჩნევს ვირუსებს ცოცხალ ორგანიზმებად, რადგან მათ არ აქვთ საკუთარი მეტაბოლიზმი და არ შეუძლიათ რეპროდუქცია უჯრედის გარეშე. მაგრამ ვირუსები მაინც არიან რთული ორგანიზებული სტრუქტურები, რომლებიც შეიცავენ გენეტიკურ ინფორმაციას და შეუძლიათ ევოლუცია. თუ ჩვენ შეგვიძლია მოვიქცეთ ვირუსი კვანტურ სუპერპოზიციაში, ეს იქნება პირველი მაგალითი ბიოლოგიური ობიექტისა, რომელიც აჩვენებს კვანტურ ქცევას. ეს გახსნის ახალ კითხვებს იმის შესახებ, თუ როგორ ურთიერთქმედებს კვანტური მექანიკა ცხოვრებასთან. არის თუ არა რაიმე სპეციალური ცხოვრებაში, რაიმე რაც ხდის მას ფუნდამენტურად განსხვავებულს არაცოცხალი მატერიისგან. ან არის ცხოვრება უბრალოდ განსაკუთრებით რთული ორგანიზაცია ატომებისა და მოლეკულებისა, რომლებიც ყველა ექვემდებარებიან იგივე კვანტურ კანონებს. ზოგიერთი ბიოლოგი და ფიზიკოსი ფიქრობს, რომ კვანტური მექანიკა შეიძლება თამაშობდეს როლს ბიოლოგიურ პროცესებში. მაგალითად, ფოტოსინთეზში, პროცესში, რომლითაც მცენარეები გარდაქმნიან სინათლეს ენერგიაც, არსებობს მტკიცებულება, რომ ენერგია გადაიცემა კვანტური კოჰერენციის საშუალებით. ეს ნიშნავს, რომ ენერგია არ მოძრაობს უბრალოდ ერთი მოლეკულიდან მეორეში, არამედ ის ცდილობს ყველა შესაძლო გზას ერთდროულად და ირჩევს ყველაზე ეფექტურს. ეს არის კვანტური სუპერპოზიცია მოქმედებაში ბიოლოგიურ სისტემაში. მსგავსი ეფექტები შეიძლება არსებობდეს სხვა ბიოლოგიურ პროცესებში, როგორიცაა ფრინველების მიგრაცია, სადაც ფრინველები შეიძლება იყენებდნენ კვანტურ ეფექტებს დედამიწის მაგნიტური ველის გასაგებად. ან კნოსვაში, სადაც მოლეკულების ფორმა და ვიბრაცია შეიძლება იყოს დაკავშირებული კვანტურ ეფექტებთან. ეს არის ახალი სფერო, რომელსაც ეწოდება კვანტური ბიოლოგია და ის კვლავ არის ძალიან სპეკულატიური. მაგრამ თუ ეს იდეები დადასტურდება, ისინი შეცვლიან ჩვენს გაგებას ცხოვრების შესახებ ფუნდამენტურ დონეზე. და ეს მიგვიყვანს უკან MIT-ის ექსპერიმენტთან და მის უფრო ფართო მნიშვნელობასთან. ეს ექსპერიმენტი არის არამხოლოდ ტექნიკური მიღწევა, ეს არის კონცეპტუალური გარღვევა. ის გვიჩვენებს, რომ საზღვარი კვანტურ და კლასიკურ სამყაროს შორის არ არის მკაფიო ხაზი, არამედ გრადიენტი, რომელიც დამოკიდებულია პირობებზე. ის გვიჩვენებს, რომ კვანტური უცნაურობა არ არის შეზღუდული მიკროსკოპულ სამყაროში, არამედ შეიძლება გავრცელდეს მაკროსკოპულ დონეზე, თუ ჩვენ შევქმნით სწორ პირობებს. და ყველაზე მნიშვნელოვანი, ის გვიჩვენებს, რომ რეალობა არ არის ისეთი, როგორც ჩანს. ობიექტები არ არიან მხარი, განსაზღვრული ნივთები კონკრეტულ ადგილებში. ისინი არიან ტალღები ალბათობისა, რომლებიც ვრცელდებიან ყველა შესაძლო მდგომარეობაში, სანამ რაღაც მათ არ აიძულებს აირჩიონ კონკრეტული მდგომარეობა. რეალობა არ არის წინასწარ განსაზღვრული. ის იქმნება ყოველ მომენტში, ყოველი ურთიერთქმედებით, ყოველი გაზომით. ეს არ ნიშნავს, რომ რეალობა არის სუბიექტური ან ილუზორული. ეს ნიშნავს, რომ რეალობა არის უფრო რთული, უფრო მდიდარი, უფრო საოცარი, ვიდრე ჩვენ ოდესმე წარმოგვიდგენია. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ცხოვრობთ სამყაროში, სადაც ობიექტები შეიძლება იყვნენ ორ ადგილას ერთდროულად, სადაც ნაწილაკები შეიძლება იყვნენ დაკავშირებულები მანძილის მიუხედავად, სადაც მომავალი არ არის სრულად განსაზღვრული წარსულით. ჩვენ ცხოვრობთ კვანტურ სამყაროში და ახლა პირველად ჩვენ ვიწყებთ ამის ნახვას არა მხოლოდ ატომურ დონეზე, არამედ მასშტაბებზე, რომლებიც უახლოვდებიან ჩვენს ყოველდღიურ გამოცდილებას. მაგრამ აქ იწყება ის, რაც მართლაც აფრთხილებს წარმოსახვას. თუ კვანტური მექანიკა მუშაობს მაკროსკოპულ დონეზე, თუ ობიექტები, რომლებსაც ჩვენ ხედავთ შიშველი თვალით, შეიძლება იყვნენ სუპერპოზიციაში, მაშინ სად არის ზღვარი? სად წყვეტს კვანტური უცნაურობა და იწყება ნორმალური რეალობა? პასუხი, რომელსაც MIT-ის ექსპერიმენტი გვთავაზობს, არის შემაშფოთებელი. შეიძლება საერთოდ არ არსებობდეს ასეთი ზღვარი. წარმოიდგინეთ ოთახი, სადაც ახლა იჯდით. თქვენი კომპიუტერი, თქვენი მაგიდა, თქვენი სკამი, თქვენი ხელები, რომლებიც ეხება კლავიატურას. ყველა ეს ობიექტი შედგება ატომებისგან და ყველა ეს ატომი ექვემდებარება კვანტურ მექანიკას. თეორიულად თქვენი მთელი სხეული, ყველა ტრილიონი ატომი შეიძლება იყოს სუპერპოზიციაში. შეიძლება იყოს ორ ადგილას ერთდროულად. პრაქტიკულად ეს არასოდეს მოხდება, რადგან თქვენი სხეული მუდმივად ურთიერთქმედებს გარემოსთან. ყოველი ფოტონი, რომელიც ეხება თქვენს განს, ყოველი ჰაერის მოლეკულა, რომელიც ეჯახება თქვენს სხეულს, ყოველი სითბოს გაცვლა გარემოსთან, ყველა ეს ურთიერთქმედება ანგრევს სუპერპოზიციას წამიერად. მაგრამ პრინციპულად ფიზიკის კანონები არ კრძალავენ ამას. თუ თქვენ შეძლებთ სრულ იზოლაციას თქვენი სხეულისა გარემოსგან, თუ შეძლებთ აბსოლუტურ კონტროლს ყველა ურთიერთქმედებაზე,
მაშინ თქვენი სხეული შეიძლებოდა იყოს სუპერპოზიციაში. თქვენ შეიძლებოდა იყოთ ორ ადგილას ერთდროულად, არა მეტაფორულად, ფიზიკურად. ეს არის ის, რასაც კვანტური მექანიკა გვეუბნება და MIT-ის ექსპერიმენტი არის პირველი ნაბიჯი ამ წარმოუდგენელი იდეის დემონსტრირებისკენ. ეხლა წავიდეთ კიდევ უფრო შორს. 2026 წლის თებერვალში სხვა ჯგუფმა მეცნიერებისა ციურიხის უნივერსიტეტიდან გამოაქვეყნა შედეგები ექსპერიმენტისა, სადაც მათ შექმნეს არა მხოლოდ ერთი მაკროსკოპული ობიექტი სუპერპოზიციაში, არამედ ორი ასეთი ობიექტი, რომლებიც იყვნენ კვანტურად გადაბმულები. წარმოიდგინეთ ორი მინიატურული ტრამპოლინი, რომლებიც იმყოფებიან ერთმანეთისგან 1 სანტიმეტრის მანძილზე. ყოველი მათგანი შეიცავს დაახლოებით 1 ტრილიონ ატომს. და ეს ორი ობიექტი არიან ისე გადაბმულები, რომ როდესაც ერთი ვიბრირებს ზემოთ, მეორე ვიბრირებს ქვემოთ და პირიქით. მაგრამ ისინი არ არიან უბრალოდ სინქრონიზებულები. ისინი არიან კვანტურად გადაბმულები, რაც ნიშნავს, რომ ისინი იზიარებენ ერთ კვანტურ მდგომარეობას, მიუხედავად იმისა, რომ ისინი არიან ფიზიკურად განცალკევებულები. როგორ შეიძლება ეს? როგორ შეიძლება ორი ობიექტი, რომლებიც შეიცავენ ტრილიონობით ატომებს, იზიარებდნენ ერთ კვანტურ მდგომარეობას? პასუხი მდგომარეობს იმაში, თუ როგორ უყურებთ ინფორმაციას. კლასიკურ ფიზიკაში ინფორმაცია არის რაღაც, რაც შეიძლება დაკოპირდეს, გადაიცეს, შეინახოს. მაგრამ კვანტურ ფიზიკაში ინფორმაცია არის უფრო ფუნდამენტური. ინფორმაცია არ არის რაღაც, რაც აღწევს ფიზიკურ სისტემას. ინფორმაცია არის ფიზიკური სისტემა. როდესაც ორი ნაწილაკი ხდებიან გადაბმულები, ისინი არ უბრალოდ იზიარებენ ინფორმაციას. ისინი ხდებიან ერთი ინფორმაციული სისტემა. თქვენ აღარ შეგიძლიათ აღწეროთ ერთი ნაწილაკი დამოუკიდებლად მეორისგან. თქვენ უნდა აღწეროთ ისინი როგორც ერთი მთლიანი სისტემა. და ეს არის მართალი, მიუხედავად იმისა, თუ რამდენად შორს არიან ისინი ერთმანეთისგან. ისინი შეიძლება იყვნენ ერთმანეთისგან 1 სანტიმეტრის მანძილის მანძილზე, როგორც ციურიხის ექსპერიმენტში. ან ისინი შეიძლება იყვნენ ერთმანეთისგან მილიონი კილომეტრის მანძილზე. კვანტური გადაბმა არ ასუსტება მანძილთან. ეს არის ის, რაც აინშტაინს ასე აწუხებდა. ის უწოდებდა ამას საშინელ მოქმედებას მანძილზე, რადგან ეს ჩანდა, რომ ეწინააღმდეგებოდა მის თეორიას ფარდობითობისა. ფარდობითობა ამბობს, რომ არაფერი არ შეიძლება გადაადგილდეს სინათლის სიჩქარეზე უფრო სწრაფად. მაგრამ კვანტური გადაბმა ჩანს, რომ აკავშირებს ორ ნაწილაკს მკრისიერად უსასრულო სიჩქარით. როგორ შეიძლება ორივე თეორია იყოს მართალი? პასუხი არის ის, რომ კვანტური გადაბმა არ გადასცემს ინფორმაციას. როდესაც თქვენ აზომავთ ერთ გადაბმულ ნაწილაკს, თქვენ მკრისიერად იცით მეორე ნაწილაკის მდგომარეობა, მაგრამ ეს ცოდნა არ მოგზაურობს სივრცეში. ის უკვე იყო ჩაშენებული გადაბმულ მდგომარეობაში. როდესაც თქვენ აზომავთ ერთ ნაწილაკს, თქვენ არ აგზავნით სიგნალს მეორე ნაწილაკისთვის. თქვენ უბრალოდ ავლენთ ინფორმაციას, რომელიც უკვე არსებობდა გადაბმულ სისტემაში. მაგრამ ეს ახსნა, მიუხედავად იმისა, რომ ის არის მათემატიკურად სწორი, კვლავ ტოვებს ღრმა კითხვებს. თუ ინფორმაცია არ მოგზაურობს, მაშინ როგორ იცის მეორე ნაწილაკმა, რომ პირველი გაზომილ იქნა? როგორ ირჩევს ის მდგომარეობას, რომელიც კორელირებულია პირველთან? პასუხი, რომელსაც კვანტური მექანიკა გვთავაზობს, არის ის, რომ ეს არის არასწორი კითხვები. მეორე ნაწილაკი არ იცის არაფერი, ის არ ირჩევს არაფერს. ორივე ნაწილაკი არის ნაწილი ერთი კვანტური მდგომარეობისა და როდესაც თქვენ აზომავთ ერთ ნაწილს ამ მდგომარეობისა, მთელი მდგომარეობა ირეობა იშლება ისე, რომ ორივე ნაწილი ირჩევს კორელირებულ შედეგებს. ეს გვიბიზგებს გადავიაზროთ ჩვენი ყველაზე ფუნდამენტური ინტუიცია, სივრცისა და დროის შესახებ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ობიექტები, რომლებიც არიან შორს ერთმანეთისგან სივრცეში, არიან დამოუკიდებლები. რომ ის, რაც ხდება აქ, არ შეიძლება მყისიერად იმოქმედოს იქ. მაგრამ კვანტური გადაბმა გვიჩვენებს, რომ ეს ინტუიცია არის არასრული. სივრცე არ არის უბრალოდ ცარიელი კონტეინერი, სადაც ობიექტები იმყოფებიან. სივრცე თავად არის რაღაც, რაც შეიძლება იყოს გადაბმული, დაკავშირებული, ურთიერთდამოკიდებული. ზოგიერთი ფიზიკოსი მიდის კიდევ უფრო შორს და ამბობს, რომ სივრცე თავად შეიძლება იყოს გამოჩენილი ფენომენი, რომელიც წარმოიქმნება კვანტური გადაბმიდან. ეს იდეა ცნობილია როგორც სივრცის გამოჩენა და ის არის ერთ-ერთი ყველაზე რადიკალური იდეა თანამედროვე ფიზიკაში. წარმოიდგინეთ, რომ სამყარო არ არის ობიექტების კოლექცია, რომლებიც იმყოფებიან სივრცეში. ამის ნაცვლად, სამყარო არის ქსელი კვანტური გადაბმისა და ის, რასაც ჩვენ ვიცნობთ როგორც სივრცეს, არის უბრალოდ გზა, რომლითაც ჩვენ აღვიქვამთ ამ გადაბმის სტრუქტურას. ამ იდეის მიხედვით, ორი ობიექტი, რომლებიც არიან ახლოს ერთმანეთთან სივრცეში, არიან ახლოს იმიტომ, რომ ისინი არიან ძლიერად გადაბმულები. ორი ობიექტი, რომლებიც არიან შორს ერთმანეთისგან, არიან შორს იმიტომ, რომ ისინი არიან სუსტად გადაბმულები. სივრცე არ არის ფუნდამენტური, გადაბმა არის ფუნდამენტური. სივრცე არის მხოლოდ გზა,
რომლითაც ჩვენ ორგანიზებას უკეთებთ ჩვენს აღქმას გადაბმის ქსელისა. თუ ეს იდეა მართალია, მაშინ MIT-ის და ციურიხის ექსპერიმენტები არიან არა მხოლოდ დემონსტრაციები კვანტური სუპერპოზიციისა და გადაბმისა, ისინი არიან ფანჯრები უფრო ღრმა რეალობაში, სადაც სივრცე და დრო არ არიან ფუნდამენტურები, არამედ გამოჩენილები. რეალობაში, სადაც ყველაფერი არის დაკავშირებული ყველაფერთან, კვანტური გადაბმის უხილავი ქსელით. ახლა იფიქრეთ, რას ნიშნავს ეს პრაქტიკულად. თუ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ და შევინარჩუნოთ მაკროსკოპული კვანტური გადაბმა, მაშინ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ტექნოლოგიები, რომლებიც ამჟამად ჩანს როგორც ფანტასტიკა. კვანტური ინტერნეტი მაგალითად. წარმოიდგინეთ კომუნიკაციის ქსელი, სადაც ინფორმაცია გადაიცემა არა ელექტრომაგნიტური ტალღებით, არამედ კვანტური გადაბმით. ასეთი ქსელი იქნებოდა აბსოლუტურად დაცული. არავის შეუძლია მოსმენა ან ჩაგდება ინფორმაციისა, რადგან ნებისმიერი მცდელობა დაკვირვებისა დაანგრევს კვანტურ მდგომარეობას და გამოავლენს ჩაგდებას. პირველი ნაბიჯები ამ მიმართულებით უკვე გადადგმულია. ჩინეთმა გაუშვა სატელიტი სახელწოდებით მიციუს 2016 წელს, რომელიც ახორციელებს კვანტურ კომუნიკაციას დედამიწასა და კოსმოსს შორის. ევროპული კავშირი ახორციელებს პროექტს სახელწოდებით კვანტური ინტერნეტის ალიანსი, რომელიც მიზნად ისახავს კვანტური კომუნიკაციის ქსელის შექმნას მთელ ევროპაში. ამერიკის შეერთებული შტატები ინვესტიციას აკეთებს მილიარდობით დოლარს კვანტურ ტექნოლოგიებში, მათ შორის კვანტურ კომუნიკაციას. მაგრამ ეს ქსელები ამჟამად მუშაობენ მხოლოდ ინდივიდუალურ ფოტონებთან. ისინი არ შეუძლიათ გადასცენ რთული კვანტური მდგომარეობები, ან შეინარჩუნონ გადაბმა დიდ მანძილებზე დიდხანს. თუ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ მაკროსკოპული გადაბმული ობიექტები, თუ ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ, როგორ დავიცვათ ისინი დეკოჰერენციისგან, მაშინ შეგვიძლია შევქმნათ კვანტური რეპიტერები, მოწყობილობები, რომლებიც შეძლებენ კვანტური ინფორმაციის გადაცემას დიდ მანძილებზე დაკარგვის გარეშე. ეს გახდის შესაძლებელს ნამდვილ კვანტურ ინტერნეტს, ქსელს, რომელიც დააკავშირებს კვანტურ კომპიუტერებს მთელ მსოფლიოში. და კვანტური კომპიუტერები თავად გადადიან კრიტიკულ წერტილზე. 2026 წლის დასაწყისისთვის რამდენიმე კომპანიამ, მათ შორის IBM, Google და ჩინურმა კომპანიებმა, გამოაცხადეს, რომ მათ მიაღწიეს კვანტურ უპირატესობას. წერტილს, სადაც კვანტური კომპიუტერი შეძლებს ამოცანის შესრულებას, რომელიც შეუძლებელია კლასიკური კომპიუტერისთვის. მაგრამ ეს ამოცანები ამჟამად არიან ძალიან სპეციალიზებული და არ აქვთ პრაქტიკული გამოყენება. რეალური გამოწვევა არის შექმნა კვანტური კომპიუტერებისა, რომლებსაც შეუძლიათ პრაქტიკული ამოცანების გადაჭრა. ახალი მედიკამენტების დიზაინი, ახალი მასალების აღმოჩენა, კლიმატის მოდელირება, ფინანსური ოპტიმიზაცია, ხელოვნური ინტელექტის სწავლება. ყველა ეს ამოცანა მოითხოვს კვანტურ კომპიუტერებს, რომლებსაც აქვთ ათასობით ან მილიონობით სტაბილური კუბიტები. და ეს მოითხოვს გაგებას იმისა, თუ როგორ შევქმნათ და შევინარჩუნოთ კვანტური სუპერპოზიცია და გადაბმა უფრო და უფრო დიდ სისტემებში. MIT-ის ექსპერიმენტი გვიჩვენებს, რომ ეს შესაძლებელია. ისინი შექმნეს ობიექტი, რომელიც შეიცავს ტრილიონ ატომს და რომელიც რჩება სუპერპოზიციაში საკმარისად დიდხანს, რომ გაზომოთ და შეისწავლოთ ის. ეს არის ექსპონენციალური გაუმჯობესება წინა ექსპერიმენტებთან შედარებით. 10 წლის წინ ყველაზე დიდი ობიექტი, რომელიც ოდესმე მოქცეულ იქნა სუპერპოზიციაში, შეიცავდა დაახლოებით 1000 ატომს. ახლა ჩვენ ვსაუბრობთ ტრილიონ ატომზე. ეს არის გაუმჯობესება 100 მილიონჯერ. თუ ეს ტემპი გაგრძელდება, თუ ჩვენ გავაგრძელებთ ექსპონენციალურ გაუმჯობესებას ჩვენს უნარში შევქმნათ და შევინარჩუნოთ მაკროსკოპული კვანტური მდგომარეობები, მაშინ შემდეგი 10 წლის განმავლობაში ჩვენ შეიძლება ვნახოთ ობიექტები, რომლებიც შეიცავენ კვადრილიონ ატომს სუპერპოზიციაში. ეს იქნება ობიექტები, რომლებსაც შეიძლება ნახოთ შიშველი თვალით. ობიექტები, რომლებიც არიან საზღვარზე მიკროსკოპულსა და მაკროსკოპულს შორის. და თუ ჩვენ შეგვიძლია წავიდეთ კიდევ უფრო შორს, თუ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ობიექტები, რომლებიც შეიცავენ კვინტილიონ ან სექსტილიონ ატომს სუპერპოზიციაში, მაშინ ჩვენ ნამდვილად დავინახავთ კვანტურ მექანიკას მოქმედებაში, მასშტაბებზე, რომლებიც შეესაბამება ჩვენს ყოველდღიურ გამოცდილებას. მაგრამ აქ არის, სადაც ჩვენ ვაწყდებით ერთ-ერთ ყველაზე ღრმა პარადოქსს კვანტურ მექანიკაში. თუ კვანტური მექანიკა მუშაობს ყველა მასშტაბზე, თუ არ არსებობს ფუნდამენტური საზღვარი კვანტურ და კლასიკურ სამყაროს შორის, მაშინ რატომ არ ხედავთ კვანტურ უცნაურობას ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში? რატომ არ ხედავთ მაგიდებს, სკამებს, ადამიანებს ორ ადგილას ერთდროულად? პასუხი, რომელსაც ჩვენ უკვე განვიხილეთ, არის დეკოჰერენცია. მაკროსკოპული ობიექტები ურთიერთქმედებენ გარემოსთან ისე ბევრ გზით, ისე სწრაფად, რომ რაფადრომ მათი კვანტური სუპერპოზიცია იშლება თითქმის მყისიერად. მაგრამ აქ არის უფრო ღრმა კითხვა. რა არის დეკოჰერენცია ფუნდამენტურად? ეს არის მხოლოდ პრაქტიკული პრობლემა, რაღაცა, რაც ჩვენ შეგვიძლია თავიდან ავიცილოთ უკეთესი იზოლაციით და კონტროლით. თუ ეს არის რაღაც უფრო ფუნდამენტური,
რაღაც მიუთითებს ახალ ფიზიკაზე კვანტური მექანიკის მიღმა. ზოგიერთი ფიზიკოსი ფიქრობს, რომ დეკოჰერენცია შეიძლება იყოს დაკავშირებული სიმძიმესთან. რომ სიმძიმე, ეს ძალა, რომელიც ამახინჯებს ჯებს სივრცე დროს, შეიძლება ასევე ანგრევდეს კვანტურ სუპერპოზიციას. ეს იდეა შემოთავაზებული იქნა ფიზიკოსის როჯერ პენროუზის მიერ 1996 წელს. პენროუზის თეორიის მიხედვით, როდესაც ობიექტი არის სუპერპოზიციაში, ის ქმნის ორ განსხვავებულ სივრცე-დროის გეომეტრიას, ერთს თითოეული მდგომარეობისთვის. ეს ორი გეომეტრია არის არასტაბილური, ისინი სურთ შეერთდნენ ერთ გეომეტრიაში. და რაც უფრო დიდია ობიექტი, რაც უფრო დიდია მისი მასა, მით უფრო სწრაფად ხდება ეს შერწყმა. ეს შერწყმა არის ის, რასაც ჩვენ ვიცნობთ როგორც დეკოჰერენციას ან ტალღის ფუნქციის დაშლას. თუ პენროუზი მართალია, მაშინ არსებობს ფუნდამენტური ლიმიტი იმაზე, თუ რამდენად დიდი ობიექტი შეიძლება იყოს სუპერპოზიციაში და რამდენ ხანს. ეს ლიმიტი დამოკიდებულია ობიექტის მასაზე და სიმძიმის ძალაზე. მცირე ობიექტები, როგორიცაა ელექტრონები, შეიძლება იყვნენ სუპერპოზიციაში განუსაზღვრელი დროის განმავლობაში, რადგან მათი მასა არის ძალიან მცირე. მაგრამ დიდი ობიექტები, რომლებიც შეიცავენ ტრილიონობით ატომებს, შეიძლება იყვნენ სუპერპოზიციაში მხოლოდ ძალიან მოკლე დროის განმავლობაში, სანამ სიმძიმე არ აიძულებს მათ აირჩიონ ერთი მდგომარეობა. ეს თეორია არის ძალიან სადაო. უმეტესი ფიზიკოსები არ ეთანხმებიან მას, მაგრამ ის არის ტესტირებადი. თუ პენროუზი მართალია, მაშინ უნდა არსებობდეს კონკრეტული ლიმიტი იმაზე, თუ რამდენად დიდი ობიექტი შეიძლება იყოს სუპერპოზიციაში და რამდენ ხანს. და MIT-ის ექსპერიმენტი და მსგავსი ექსპერიმენტები, რომლებიც ტარდება მთელ მსოფლიოში, ამოწმებენ ამ ლიმიტს. ისინი ცდილობენ შექმნან უფრო და უფრო დიდი ობიექტები სუპერპოზიციაში და ნახონ არის თუ არა წერტილი, სადაც სიმძიმე იწყებს ჩარევას. დღემდე არ არსებობს მტკიცებულება პენროუზის თეორიის სასარგებლოდ. ყველა ექსპერიმენტი თანხმდება სტანდარტულ კვანტურ მექანიკასთან, რომელიც ამბობს, რომ დეკოჰერენცია არის მხოლოდ პრაქტიკული პრობლემა, არა ფუნდამენტური ლიმიტი. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ პენროუზი არასწორია. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ჯერ არ შევქმნით საკმარისად დიდი ობიექტები სუპერპოზიციაში, რომ ნახოთ ეფექტი თუ ის არსებობს. და ეს არის ერთ-ერთი მიზანი მომავალი ექსპერიმენტებისა. შექმნა უფრო და უფრო დიდი ობიექტები სუპერპოზიციაში, სანამ ჩვენ არ მივაღწევთ წერტილს, სადაც ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ არის თუ არა ფუნდამენტური ლიმიტი. მაგრამ დაუშვათ, რომ პენროუზი არასწორია. დაუშვათ, რომ არ არსებობს ფუნდამენტური ლიმიტი, რომ დეკოჰერენცია არის მხოლოდ პრაქტიკული პრობლემა. მაშინ რა? მაშინ თეორიულად ნებისმიერი ობიექტი, ნებისმიერი ზომის, შეიძლება იყოს სუპერპოზიციაში თუ უპერპოზიციაში, თუ ჩვენ შევქმნით სწორ პირობებს. მაშინ თეორიულად მთელი ადამიანი შეიძლება იყოს ორ ადგილას ერთდროულად. მთელი შენობა, თეშენობა, მთელი პლანეტა. სად არის ზღვარი? პასუხი, რომელსაც კვანტური მექანიკა გვთავაზობს, არის შემაშფოთებელი. შეიძლება საერთოდ არ არსებობდეს ზღვარი. შეიძლება მთელი სამყარო იყოს ერთ გიგანტურ კვანტურ სუპერპოზიციაში. შეიძლება ყველაფერი, რასაც ჩვენ ვიცნობთ როგორც რეალობას, იყოს მხოლოდ ერთი ფილიალი უსასრულო რაოდენობის შესაძლო რეალობებისა, რომლებიც ყველა არსებობენ ერთდროულად რაღაც უფრო ფუნდამენტურ დონეზე. ეს არის მრავალსამყაროს ინტერპრეტაცია კვანტური მექანიკისა და ის არის ერთ-ერთი ყველაზე რადიკალური და ყველაზე სადავო იდეა მთელ ფიზიკაში. მრავალსამყაროს ინტერპრეტაციის მიხედვით, როდესაც კვანტური სისტემა ირჩევს ერთ მდგომარეობას, ის არ ირჩევს მართლაც. ამის ნაცვლად სამყარო იყოფა ორ ფილიალად. ერთში სისტემა არის ერთ მდგომარეობაში, მეორეში სხვა მდგომარეობაში. ორივე ფილიალი არის თანაბრად რეალური. ორივე ფილიალი გრძელდება არსებობას, მაგრამ ისინი აღარ ურთიერთქმედებენ ერთმანეთთან. ისინი ხდებიან განცალკევებული, პარალელური სამყაროები. ეს ნიშნავს, რომ ყოველი გაზომვა, ყოველი კვანტური არჩევანი ქმნის ახალ სამყაროებს. როდესაც ელექტრონი ირჩევს ერთ პოზიციას, სამყარო იყოფა უსასრულო რაოდენობის სამყაროებად, ერთი თითოეული შესაძლო პოზიციისთვის. როდესაც თქვენ აკვირდებით შრედინგერის კატას, სამყარო იყოფა ორ სამყაროდ. ერთში კატა არის ცოცხალი, მეორეში კატა არის მკვდარი. და ორივე სამყარო არის თანაბრად რეალური. ორივე სამყაროში არსებობს ვერსია თქვენი, რომელიც აკვირდება კატას და ხედავს განსხვავებულ შედეგს. ეს ჟღერს როგორც ფანტასტიკა. ეს ჟღერს როგორც ფილოსოფიური სპეკულაცია. მაგრამ მრავალსამყაროს ინტერპრეტაცია არის სერიოზული მეცნიერული თეორია, რომელიც ეფუძნება მყარ მათემატიკურ საფუძველს. ის არის პირდაპირი შედეგი კვანტური მექანიკის განტოლებებისა, თუ თქვენ მიიღებთ მათ სერიოზულად და არ დაამატებთ დამატებით დაშვებებს ტალღის ფუნქციის დაშლის შესახებ. და ზოგიერთი ფიზიკოსი, მათ შორის ნობელის პრემიის ლაურეატი სტივენ ვაინბერგი, ფიქრობს, რომ ეს შეიძლება იყოს სწორი ინტერპრეტაცია. მაგრამ მრავალსამყაროს ინტერპრეტაციას აქვს პრობლემა.
ის არის ტესტირებადი მხოლოდ ძალიან შეზღუდულ გზით. თუ ყოველი შესაძლო შედეგი რეალიზდება რომელიმე სამყაროში, მაშინ როგორ შეგვიძლია ვნახოთ განსხვავება ამ ინტერპრეტაციასა და სხვა ინტერპრეტაციებს შორის? როგორ შეგვიძლია ვნახოთ მტკიცებულება პარალელური სამყაროების არსებობისა, თუ ჩვენ არასოდეს შეგვიძლია ურთიერთქმედება მათთან? პასუხი არის ის, რომ ჩვენ შეიძლება შევძლოთ ურთიერთქმედება მათთან, არა პირდაპირ, არამედ არაპირდაპირ, კვანტური ინტერფერენციის საშუალებით. თუ ორი ფილიალი სამყაროსა არ არიან სრულად განცალკევებულები, თუ ისინი კვლავ იზიარებენ გარკვეულ კვანტურ კოჰერენციას, მაშინ ისინი შეიძლება ინტერფერირდნენ ერთმანეთთან. და ეს ინტერფერენცია შეიძლება გაზომოთ. ეს არის ზუსტად ის, რასაც მითის ექსპერიმენტი აკეთებს. ისინი ზომავენ ინტერფერენციას ორ ფილიალს შორის ტალღის ფუნქციისა, ორ სამყაროს შორის, სადაც ობიექტი არის ორ განსხვავებულ მდგომარეობაში. თუ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ უფრო და უფრო რთული კვანტური სუპერპოზიციები, თუ ჩვენ შეგვიძლია შევინარჩუნოთ კოჰერენცია უფრო დიდ ხანს, მაშინ შეგვიძლია დავიწყოთ ტესტირება იმისა, თუ როგორ მუშაობს მრავალსამყაროს ინტერპრეტაცია. შეგვიძლია ვნახოთ, არის თუ არა რაიმე ლიმიტი იმაზე, თუ რამდენად რთული შეიძლება იყოს სუპერპოზიცია, სანამ ფილიალები ხდებიან სრულად განცალკევებულები. შეგვიძლია ვნახოთ, არის თუ არა რაიმე გზა კომუნიკაციისთვის პარალელურ სამყაროებთან, არა პირდაპირ, არამედ კვანტური ინტერფერენციის საშუალებით. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ამბიციური და ყველაზე სპეკულატიური მიმართულება თანამედროვე ფიზიკაში. და ის ყველაფერი იწყება ექსპერიმენტებით, როგორიცაა ემითის ექსპერიმენტი. ექსპერიმენტებით, რომლებიც აჩვენებენ, რომ კვანტური სუპერპოზიცია არ არის შეზღუდული მიკროსკოპულ სამყაროში, არამედ შეიძლება გავრცელდეს მაკროსკოპულ დონეზე. ყოველი ასეთი ექსპერიმენტი არის ნაბიჯი უფრო ღრმა გაგებისკენ რეალობის ბუნებისა. ყოველი ასეთი ექსპერიმენტი არის ფანჯარა სამყაროში, რომელიც არის უფრო უცნაური, უფრო რთული, უფრო საოცარი, ვიდრე ჩვენ ოდესმე წარმოგვიდგენია. ვიცი, რას ფიქრობთ ახლა. ეს ყველაფერი ჟღერს როგორც ფანტასტიკა. როგორც ფილოსოფიური სპეკულაცია, რომელსაც არ აქვს კავშირი რეალურ სამყაროსთან. შეიძლება ფიქრობთ, რომ ეს არის კიდევ ერთი მაგალითი იმისა, როგორ მეცნიერები იღებენ მათემატიკურ განტოლებებს ძალიან სერიოზულად და აშენებენ გრანდიოზულ თეორიებს, რომლებსაც არ აქვთ რეალური მნიშვნელობა. და თქვენ მართალი იქნებოდით, რომ იფიქრებდით ასე, რადგან ეს არის ზუსტად ის, რასაც ბევრი ფიზიკოსი ფიქრობდა კვანტური მექანიკის შესახებ მთელი მე-20 საუკუნის განმავლობაში. მაგრამ აქ არის რაც შეიცვალა. ჩვენ აღარ საუბრობთ მხოლოდ თეორიებზე, ჩვენ აღარ საუბრობთ მხოლოდ მათემატიკურ განტოლებებზე. ჩვენ საუბრობთ ექსპერიმენტებზე, რეალურ განმეორებად გაზომვად ექსპერიმენტებზე, რომლებიც აჩვენებენ, რომ ეს ფანტასტიკა არის რეალობა. ამ ითის ექსპერიმენტი არ არის აზროვნებით ითი ექსპერიმენტი. ეს არ არის ფილოსოფიური დისკუსია. ეს არის რეალური ფიზიკური ობიექტი, რომელიც შეიძლება ნახოთ მიკროსკოპით, რომელიც მართლაც იმყოფება ორ ადგილას ერთდროულად. და ეს მდგომარეობა გაზომილ იქნა, დადასტურდა, გამოქვეყნდა ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ სამეცნიერო ჟურნალში მსოფლიოში. ეს არის ის, რაც ხდის ამ მომენტს ისტორიაში განსაკუთრებულს. ჩვენ ვდგავართ საზღვარზე, სადაც კვანტური მექანიკა, ეს თეორია, რომელიც 100 წლის განმავლობაში იყო შეზღუდული ლაბორატორიებში და მათემატიკურ განტოლებებში, იწყებს გამოსვლას რეალურ სამყაროში. ჩვენ იწყებთ ნახვას კვანტური ეფექტების არა მხოლოდ ატომურ დონეზე, არამედ მასშტაბებზე, რომლებიც უახლოვდებიან ჩვენს ყოველდღიურ გამოცდილებას. და ეს არის არა მხოლოდ აკადემიური ინტერესი, ეს იწყებს ფუნდამენტურ ცვლილებას იმაში, თუ როგორ ვიგებთ რეალობის შესახებ. დაუგრუნდეთ კონკრეტულ ციფრებს, რადგან ციფრები არ ტყუია. MIT-ის ექსპერიმენტში მაკროსკოპული ობიექტი, რომელიც შეიცავს დაახლოებით 1 ტრილიონ ატომს, იყო სუპერპოზიციაში დაახლოებით 1 მილისეკუნდის განმავლობაში. 1 მილისეკუნდი არ ჟღერს როგორც დიდი დრო, მაგრამ კვანტური მექანიკის სტანდარტებით ეს არის უზარმაზარი. ატომისთვის 1 მილისეკუნდი არის თითქმის მარადიულობა. მაგრამ ობიექტისთვის, რომელიც შეიცავს ტრილიონ ატომს, 1 მილისეკუნდი არის წარმოუდგენელი მიღწევა. რატომ? რადგან დეკოჰერენციის დრო, რომელიც ჭირდება კვანტურ სუპერპოზიციას დასაშლელად, მცირდება ექსპონენციალურად ობიექტის ზომასთან ერთად. როდესაც თქვენ გააორმაგებთ ობიექტის ზომას, დეკოჰერენციის დრო არ ნახევდება. ის მცირდება ფაქტორით, რომელიც შეიძლება იყოს 10, 100, 1000. ეს ნიშნავს, რომ ობიექტისთვის, რომელიც ორჯერ უფრო დიდია MIT-ის ობიექტზე, დეკოჰერენციის დრო შეიძლება იყოს არა 1 მილისეკუნდი, არამედ 1 მიკროსეკუნდი. ობიექტისთვის, რომელიც 10-ჯერ უფრო დიდია, ეს შეიძლება იყოს 1 ნანოსეკუნდი. მაგრამ MIT-ის მეცნიერებმა იპოვეს გზები ამ ექსპონენციალური დაშლის შესანელებლად. ისინი გამოიყენეს ექსტრემალური გაციება, თითქმის აბსოლუტური ნული. ისინი გამოიყენეს ვაკუუმი, რომ მინიმუმამდე დაიყვანონ ურთიერთქმედება ჰაერის მოლეკულებთან.
ისინი გამოიყენეს დინამიკური გამოცალკებება, სწრაფი იმპულსები ლაზერული სხივებისა, რომლებიც აუქმებენ ეფექტს გარემოსგან. და ყველა ეს ტექნიკა ერთად მუშაობდა იმისთვის, რომ გაეზარდა დეკოჰერენციის დრო ფაქტორით, რომელიც შეიძლება იყოს მილიონი ან მილიარდი. ეს არის ის, რაც ხდის ამ ექსპერიმენტს ასე მნიშვნელოვანს. ეს არის არა მხოლოდ დემონსტრაცია იმისა, რომ მაკროსკოპული სუპერპოზიცია შესაძლებელია, ეს არის დემონსტრაცია იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია კონტროლი დეკოჰერენციაზე. ჩვენ შეგვიძლია შევანელოთ ის. ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ კვანტური სუპერპოზიცია საკმარისად დიდხანს, რომ გავზომოთ ის, შევისწავლოთ ის, გამოვიყენოთ ის. და თუ ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ეს ობიექტისთვის, რომელიც შეიცავს 1 ტრილიონ ატომს, მაშინ პრინციპულად ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ეს ნებისმიერი ზომის ობიექტისთვის. ახლა წარმოიდგინეთ, რას ნიშნავს ეს შემდეგი 10, 20, 50 წლის განმავლობაში. თუ ტექნოლოგია გაგრძელდება გაუმჯობესებას იმავე ტემპით, როგორც გაუმჯობესდა ბოლო 10 წლის განმავლობაში, მაშინ 2025 წლისთვის ჩვენ შეიძლება შევძლოთ შექმნა ობიექტებისა, რომლებიც შეიცავენ კვადრილიონ ატომს სუპერპოზიციაში. 2025 წლისთვის კვინტილიონ ატომს. 2045 წლისთვის სექსტილიონ ატომს. ეს არის ობიექტები, რომლებსაც შეიძლება ნახოთ შიშველი თვალით. ეს არის ობიექტები, რომლებიც არიან საზღვარზე მიკროსკოპულსა და მაკროსკოპულს შორის. და თუ ჩვენ მივახცევთ ამ წერტილს, თუ ჩვენ შევძლებთ შექმნას ობიექტების, რომლებსაც შეიძლება ნახოთ შიშველი თვალით და რომლებიც არიან სუპერპოზიციაში, მაშინ ჩვენ ნამდვილად დავინახავთ კვანტურ მექანიკას მოქმედებაში ჩვენს ყოველდღიურ გამოცდილებაში. ჩვენ ნამდვილად დავინახავთ ობეთად. ვილად დავინახავთ ობიექტებს, რომლებიც არიან ორ ადგილას ერთდროულად, არა როგორც აბსტრაქტულ კონცეფციას, არამედ როგორც ხილულ, გაზომად რეალობას. და ეს შეცვლის ყველაფერს. მაგრამ აქ არის, სადაც ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად. რადგან არსებობს დიდი განსხვავება იმას შორის, თუ რას ამბობს კვანტური მექანიკა და რას ამბობენ პოპულარული მედია და ფსევდომეცნიერება კვანტური მექანიკის შესახებ. არსებობს უამრავი წიგნი, ფილმი, დოკუმენტური ფილმი, რომლებიც იყენებენ კვანტურ მექანიკას იმისთვის, რომ გაამართლონ ყველანაირი მისტიკური და ფსევდომეცნიერული იდეები. კვანტური განკურნება, კვანტური ცნანტური ცნობიერება, კვანტური მანიფესტაცია. ყველა ეს ტერმინი არის ბოროტად გამოყენება კვანტური მექანიკისა. დამიჯერეთ, როდესაც გეუბნებით. კვანტური მექანიკა არ ნიშნავს, რომ თქვენ შეგიძლიათ შექმნათ რეალობა თქვენი აზრებით. კვანტური მექანიკა არ ნიშნავს, რომ ყველაფერი შესაძლებელია. კვანტური მექანიკა არ ნიშნავს, რომ მეცნიერება დაადასტურა მისტიციზმს. კვანტური მექანიკა არის ზუსტი მათემატიკური თეორია, რომელიც აკეთებს კონკრეტულ ტესტირებად პროგნოზებს იმის შესახებ, თუ როგორ იქცევიან ნაწილაკები და ველები. და ეს პროგნოზები დადასტურებულია ექსპერიმენტებით წარმოუდგენელი სიზუსტით. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ობიექტი არის ორ ადგილას ერთდროულად, ჩვენ არ ვამბობთ, რომ რეალობა არის სუბიექტური, ან რომ თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ რეალობა თქვენი აზრებით. ჩვენ ვამბობთ, რომ ობიექტის მდგომარეობა, სანამ მას არ გაზომავთ, აღიწერება ტალღის ფუნქციით, რომელიც მოიცავს ორივე პოზიციას. და როდესაც თქვენ აზომავთ ობიექტს, ტალღის ფუნქცია იშლება და ობიექტი ირჩევს ერთ პოზიციას ალბათობით, რომელიც გამოითვლება ტალღის ფუნქციიდან. ეს არის ზუსტი მათემატიკური პროცესი, არა მისტიკური ან სუბიექტური. და როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ დაკვირვება ანგრევს სუპერპოზიციას, ჩვენ არ ვამბობთ, რომ ცნობიერი დაკვირვება არის სპეციალური. ჩვენ ვამბობთ, რომ ნებისმიერი ფიზიკური ურთიერთქმედება, რომელიც გადასცემს ინფორმაციას სისტემის მდგომარეობის შესახებ, ანგრევს სუპერპოზიციას. ეს შეიძლება იყოს ფოტონი, რომელიც ეჯახება ელექტრონს. ეს შეიძლება იყოს ჰაერის მოლეკულა, რომელიც ეხება ობიექტს. ეს შეიძლება იყოს თქვენი თვალი, რომელიც იღებს სინათლეს ობიექტიდან. ყველა ეს ურთიერთქმედება არის ფიზიკური პროცესი, რომელიც ექვემდებარება იგივე კანონებს, როგორც ყველაფერი სხვა. ეს არის მნიშვნელოვანი, რადგან არსებობს ბევრი დაბნეულობა ამ საკითხზე. ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ კვანტური მექანიკა ამბობს, რომ ცნობიერება ქმნის რეალობას, რომ სანამ თქვენ არ უყურებთ რაღაცას, ის არ არსებობს. მაგრამ ეს არის არასწორი გაგება. კვანტური მექანიკა ამბობს, რომ სანამ თქვენ არ აზომავთ რაღაცას, ის არ არის კონკრეტულ მდგომარეობაში, მაგრამ ის კვლავ არსებობს. ის არსებობს როგორც სუპერპოზიცია ყველა შესაძლო მდგომარეობისა. და როდესაც თქვენ აზომავთ მას, ის ირჩევს ერთ მდგომარეობას ალბათობით, რომელიც განისაზღვრება ტალღის ფუნქციით. ეს არის ძალიან განსხვავებული იმისგან, თუ რას ამბობს ფსევდომეცნიერება. ფსევდომეცნიერება ამბობს, რომ თქვენ შეგიძლიათ კონტროლი იმაზე, თუ რა მდგომარეობას ირჩევს ობიექტი თქვენი აზრებით ან თქვენი განზრახვით. მაგრამ კვანტური მექანიკა ამბობს, რომ თქვენ არ შეგიძლიათ კონტროლი ამაზე. შედეგი არის ალბათობითი. თქვენ შეგიძლიათ გამოთვალოთ ალბათობა სხვადასხვა შედეგებისა, მაგრამ თქვენ არ შეგიძლიათ პროგნოზირება ან კონტროლი ზუსტად რა მოხდება. დება.
ეს არის ფუნდამენტური განსხვავება. და ეს არის მნიშვნელოვანი, რადგან თუ ჩვენ არ გავაკეთეთ ამ განსხვავებას მკაფიოდ, მაშინ კვანტური მექანიკა კარგავს თავის მეცნიერულ სანდოობას. ის ხდება კიდევ ერთი მისტიკური იდეა, რომელიც შეიძლება გამოყენებული იქნას ნებისმიერი რამის გასამართლებლად. და ეს იქნებოდა ტრაგედია, რადგან კვანტური მექანიკა არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მეცნიერული თეორია, რომელიც ოდესმე შეიქმნა. მაგრამ აქ არის რაც ასევე მართალია. კვანტური მექანიკა, მიუხედავად იმისა, რომ ის არ ამართლებს ფსევდომეცნიერებას, კვლავ არის წარმოუდგენლად უცნაური. ის კვლავ ანგრევს ჩვენს ყველაზე ფუნდამენტურ ინტუიციას რეალობის შესახებ. ის კვლავ გვიჩვენებს, რომ სამყარო არის ბევრად უფრო რთული, ბევრად უფრო საოცარი, ვიდრე ჩვენ ოდესმე წარმოგვიდგენია. და MIT-ის ექსპერიმენტი არის ერთ-ერთი ყველაზე დრამატული დემონსტრაცია ამ უცნაურობისა. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ გახართ MIT-ის ლაბორატორიაში. თქვენ უყურებთ მიკროსკოპს და თქვენ ხედავთ მცირე ალუმინის ფირფიტას, რომელიც ვიბრირებს. ეს ფირფიტა არის დაახლოებით 1 მილიმეტრის მეათედი. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ის. ეს არ არის ატომი, ეს არ არის ელექტრონი. ეს არის რეალური ხილუნი ობიექტი. და ეს ობიექტი ამ მომენტში არის ორ ადგილას ერთდროულად. ის არის ზემოთ და ქვემოთ ერთდროულად. არა სწრაფად მოძრაობს ზემოთ-ქვემოთ, არა არის ორ პოზიციას შორის, არის ორივე პოზიციაში ერთდროულად. როგორ გძნობთ თავს, როდესაც ხედავთ ამას? როგორ გძნობთ თავს, როდესაც აცნობიერებთ, რომ ეს არ არის ილუზია, არა ტრიუკი, არა ოპტიკური ეფექტი, არამედ რეალური ფიზიკური ფენომენი? როგორ გძნობთ თავს, როდესაც აცნობიერებთ, რომ ყველაფერი, რასაც თქვენ იცოდით რეალობის შესახებ, ყველაფერი, რასაც თქვენ სწავლობდით სკოლაში, ყველაფერი, რასაც თქვენ ფიქრობდით, რომ იყო მყარი და განსაზღვრული, არის მხოლოდ მიახლოება, მხოლოდ ზედაპირი უფრო ღრმა, უფრო უცნაური რეალობისა. ეს არის ის გრძნობა, რომელსაც ფიზიკოსები განიცდიან, როდესაც ისინი მუშაობენ კვანტურ მექანიკასთან. ეს არის გრძნობა იმისა, რომ თქვენ ხედავთ რაღაცას, რაც არ უნდა იყოს შესაძლებელი, მაგრამ რაც მაინც არის რეალური. ეს არის გრძნობა იმისა, რომ თქვენ დგახართ საზღვარზე ცნობილსა და უცნობს შორის, საზღვარზე ის, რასაც ჩვენ ვიცით და ის, რასაც ჩვენ ჯერ არ ვიცით. და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი გრძნობა, რომელიც შეიძლება ჰქონდეს მეცნიერს. მაგრამ ეს გრძნობა მოდის პასუხისმგებლობასთან, რადგან როდესაც თქვენ აღმოაჩენთ რაღაცას ასე ფუნდამენტურს, რაღაცას, რაც ცვლის ჩვენს გაგებას რეალობის შესახებ, თქვენ ასევე გაქვთ პასუხისმგებლობა ახსნათ ეს სწორად. თქვენ გაქვთ პასუხისმგებლობა გააკეთოთ განსხვავება იმას შორის, თუ რას ამბობს მეცნიერება და რას ამბობს ფსევდომეცნიერება. თქვენ გაქვთ პასუხისმგებლობა დაიცვათ მეცნიერების მთლიანობა, მაშინაც კი, როდესაც მეცნიერება გვიჩვენებს რაღაცას, რაც ჩანს წარმოუდგენლად უცნაურად. და ეს არის ის, რასაც მითის მეცნიერები აკეთებენ. ისინი არ მხოლოდ ახორციელებენ ექსპერიმენტს. ისინი ასევე ფრთხილად ხსნიან, რას ნიშნავს ეს ექსპერიმენტი და რას არ ნიშნავს. ისინი ფრთხილად აკეთებენ განსხვავებას იმაშობას იმას შორის, თუ რას აჩვენებს მათი მონაცემები და რას არ აჩვენებს. ისინი ფრთხილად თავიდან აიცილებენ ჰიპერბოლას და სენსაციას. ისინი ყოფენ მეცნიერებას ისე, როგორც უნდა გაკეთდეს. ფრთხილად, ზუსტად, პატიოსნად. და ეს პატიოსნება მოითხოვს აღიარებას იმისა, რასაც ჩვენ არ ვიცით. რადგან მიუხედავად იმისა, რომ MIT-ის ექსპერიმენტი არის წარმოუდგენელი მიღწევა, ის ასევე ხსნის უფრო მეტ კითხვებს, ვიდრე პასუხებს. ჩვენ ახლა ვიცით, რომ მაკროსკოპული ობიექტები შეიძლება იყვნენ სუპერპოზიციაში, მაგრამ ჩვენ კვლავ არ ვიცით ზუსტად, როგორ ხდება გადასვლა კვანტურიდან კლასიკურ ქცევაზე. ჩვენ კვლავ არ ვიცით, არის თუ არა ფუნდამენტური ლიმიტი იმაზე, თუ რამდენად დიდი შეიძლება იყოს ობიექტი სუპერპოზიციაში. ჩვენ კვლავ არ ვიცით, როგორ ურთიერთქმედებს კვანტური მექანიკა სიმძიმესთან. ეს უკანასკნელი კითხვა არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. სიმძიმე არის ერთადერთი ფუნდამენტური ძალა, რომელიც ჯერ არ არის ინტეგრირებული კვანტურ მექანიკაში. ჩვენ გვაქვს კვანტური თეორია ელექტრომაგნეტიზმისა, ჩვენ გვაქვს კვანტური თეორია ძლიერი და სუსტი ბირთვული ძალებისა, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს კვანტური თეორია სიმძიმისა. და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა თანამედროვე ფიზიკაში. პრობლემა არის ის, რომ სიმძიმე აინშტაინის ზოგადი ფარდობითობის მიხედვით არ არის ძალა ჩვეულებრივი გაგებით. სიმძიმე არის სივრცე-დროის გეომეტრია. მასა და ენერგია ამახინჯებენ სივრცე-დროს და ეს ამახინჯება არის ის, რასაც ჩვენ ვიცნობთ როგორც სიმძიმეს. მაგრამ კვანტურ მექანიკაში სივრცე და დრო არიან ფონი, სადაც ნაწილაკები და ველები არსებობენ. ისინი არ არიან დინამიური, არ არიან ამახინჯებული მასისა და ენერგიის მიერ. როგორ შეგვიძლია შევათავსოთ ეს ორი ხედვა? როგორ შეგვიძლია შევქმნათ თეორია, რომელიც აერთიანებს კვანტურ მექანიკას და ზოგად ფარდობითობას? ეს არის კითხვა, რომელზეც ფიზიკოსები მუშაობენ 100 წლის განმავლობაში და ჩვენ კვლავ არ გვაქვს პასუხი. არსებობს მრავალი კანდიდატი თეორია.
სიმების თეორია, მარყუჟოვანი კვანტური სიმძიმე, კაუზალური დინამიკური ტრიანგულაცია, მაგრამ არც ერთი მათგანი არ არის დადასტურებული ექსპერიმენტულად. და აქ არის, სადაც მითის ექსპერიმენტი ხდება კრიტიკულად მნიშვნელოვანი. თუ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ უფრო და უფრო დიდი ობიექტები სუპერპოზიციაში, თუ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ობიექტები, რომლებსაც აქვთ საკმარისად დიდი მასა, რომ მათი სიმძიმის ეფექტი იყოს გაზომვადი, მაშინ ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ ტესტირება იმისა, თუ როგორ ურთიერთქმედებს კვანტური მექანიკა სიმძიმესთან. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, არის თუ არა ეფექტი სიმძიმისა კვანტურ სუპერპოზიციაზე. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, არის თუ არა ეფექტი კვანტური სუპერპოზიციისა სივრცე დროის გეომეტრიაზე. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ამბიციური მიზანი თანამედროვე ფიზიკაში და ის მოითხოვს ექსპერიმენტებს, რომლებიც არიან საზღვარზე იმისა, რაც ამჟამად ტექნოლოგიურად შესაძლებელია. მაგრამ თუ ჩვენ შევძლებთ ამას, თუ ჩვენ შევძლებთ გავზომოთ, როგორ ურთიერთქმედებს კვანტური მექანიკა სიმძიმესთან, მაშინ ჩვენ გავაკეთებთ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან აღმოჩენას ფიზიკის ისტორიაში. ჩვენ დავიწყებთ გაგებას იმისა, თუ როგორ უნდა გამოიყურებოდეს კვანტური თეორია სიმძიმისა და ეს გაგება შეცვლის ყველაფერს. ეს შეცვლის ჩვენს გაგებას შავი ხვრელების შესახებ, ამ ობიექტების შესახებ, სადაც სიმძიმე არის ისე ძლიერი, რომ თვით სინათლე ვერ გაქცევა. ეს შეცვლის ჩვენს გაგებას დიდი აფეთქების შესახებ, იმ მომენტის შესახებ, როდესაც სამყარო დაიწყო. ეს შეცვლის ჩვენს გაგებას სამყაროს საბოლოო ბედის შესახებ, იმისა თუ რა მოხდება მილიარდობით წლის შემდეგ, როდესაც ყველა ვარსკვლავი ჩაქრება და სამყარო გახდება ცივი და ბნელი. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს შეცვლის ჩვენს გაგებას რეალობის თავად შესახებ. რადგან თუ სივრცე და დრო არიან კვანტური, თუ ისინი შეიძლება იყვნენ სუპერპოზიციაში, მაშინ რეალობა არის კიდევ უფრო უცნაური, ვიდრე ჩვენ ოდესმე წარმოგვიდგენია. მაშინ არა მხოლოდ ობიექტები შეიძლება იყვნენ ორ ადგილას ერთდროულად, არამედ თვით სივრცე და დრო შეიძლება იყვნენ ორ მდგომარეობაში ერთდროულად. მაშინ რეალობა არის არა მყარი განსაზღვრული სტრუქტურა, არამედ ტალღა ალბათობისა, რომელიც ვრცელდება ყველა შესაძლო გეომეტრიაში, ყველა შესაძლო ისტორიაში. ეს არის ის, რისკენაც მიგვიყვანს MIT-ის ექსპერიმენტი. არა პირდაპირ, არა დაუყოვნებლივ, არამედ როგორც ნაბიჯი გრძელ მოგზაურობაში. ეს ექსპერიმენტი არის დემონსტრაცია იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია კონტროლი კვანტურ მექანიკაზე მასშტაბებზე, რომლებიც 10 წლის წინ ჩანდა შეუძლებელი. ეს არის დემონსტრაცია იმისა, რომ საზღვარი კვანტურ და კლასიკურ სამყაროს შორის არ არის მკაფიო ხაზი, არამედ გრადიენტი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გადავაადგილოთ ტექნოლოგიით და გაგებით. და რაც უფრო შორს ვაადგილებთ ამ საზღვარს, რაც უფრო დიდ ობიექტებს ვქმნით სუპერპოზიციაში, მით უფრო ახლოს ვართ იმ წერტილთან, სადაც ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ ტესტირება ყველაზე ფუნდამენტური კითხვების, რომლებიც ოდესმე დასმულა ფიზიკაში. რა არის რეალობა? რა არის სივრცე? რა არის დრო? როგორ წარმოიშვა სამყარო? რა არის ჩვენი ადგილი ამ სამყაროში? ეს კითხვები ჟღერს ფილოსოფიურად. ისინი ჟღერს აბსტრაქტულად, მაგრამ MIT-ის ექსპერიმენტი გვიჩვენებს, რომ ისინი არიან ასევე ემპირიული კითხვები. ისინი არიან კითხვები, რომლებზეც ჩვენ შეგვიძლია პასუხისგაცემა ექსპერიმენტებით, გაზომვებით, მონაცემებით. ისინი არიან კითხვები, რომლებზეც ჩვენ ვიწყებთ პასუხისგაცემას ახლა, ამ მომენტში, ამ ლაბორატორიებში, ამ ექსპერიმენტებით. და ეს არის ის, რაც ხდის ამ დროს ისტორიაში ასე აღფრთოვანებულს. ჩვენ ცხოვრობთ მომენტში, როდესაც ყველაზე ღრმა ფილოსოფიური კითხვები ხდებიან ემპირიული კითხვები, როდესაც ყველაზე აბსტრაქტული თეორიები ხდებიან ტესტირებადი ექსპერიმენტებით. როდესაც საზღვარი მეცნიერებასა და ფილოსოფიას შორის იწყებს ბუნდოვანებას, არა იმიტომ, რომ მეცნიერება ხდება ნაკლებად მკაცრი, არამედ იმიტომ, რომ ფილოსოფია ხდება უფრო ემპირიული. ჩვენ დგავართ კიდეზე ახალი ეპოქისა ფიზიკაში, ეპოქისა, როდესაც კვანტური მექანიკა გამოვა ლაბორატორიიდან და შევა რეალურ სამყაროში. ეპოქისა, როდესაც ჩვენ დავიწყებთ ნახვას კვანტური ეფექტების არა მხოლოდ ატომურ დონეზე, არამედ მასშტაბებზე, რომლებიც შეესაბამება ჩვენს ყოველდღიურ გამოცდილებას. ეპოქისა, როდესაც ჩვენ დავიწყებთ გაგებას იმისა, თუ როგორ ურთიერთქმედებს კვანტური მექანიკა სიმძიმესთან, როგორ წარმოიშვა სამყარო, რა არის რეალობის ბუნება. და MIT-ის ექსპერიმენტი. ეს მარტივი, ელეგანტური ექსპერიმენტი, სადაც მცირე ალუმინის ფირფიტა მოქცეულია სუპერპოზიციაში, არის პირველი ნაბიჯი ამ ახალ ეპოქაში. ეს არის დემონსტრაცია იმისა, რომ ის, რაც ოდესღაც ჩანდა შეუძლებელი, ახლა არის რეალური. რომ ის, რაც ოდესღაც იყო მხოლოდ თეორია, ახლა არის ფაქტი. რომ რეალობა მართლაც არის უცნაური, ვიდრე ჩვენ ოდესმე წარმოგვიდგენია, და ეს უცნაურობა არ არის ბაგი, ეს არ არის შეცდომა, ეს არ არის რაღაც, რაც უნდა გამოსწორდეს. ეს არის თვისება რეალობისა. ეს არის გზა, რომლითაც სამყარო მუშაობს ყველაზე ფუნდამენტურ დონეზე.
და ახლა პირველად ისტორიაში ჩვენ არა მხოლოდ ვიცით ეს თეორიულად, არამედ ხედავთ მას ემპირიულად. ჩვენ ხედავთ ობიექტებს, რომლებსაც შეიძლება ნახოთ შიშველი თვალით, რომლებიც არიან ორ ადგილას ერთდროულად. და ეს ცulis ყველაფერს. მაგრამ ახლა სანამ ჩვენ დავასრულებთ ამ მოგზაურობას, დაუბრუნდეთ იმ კითხვას, რომელიც ალბათ ყველაზე მეტად გაწუხებთ. თუ ყველაფერი, რასაც ჩვენ განვიხილეთ, მართალია, თუ ობიექტები მართლაც შეიძლება იყვნენ ორ ადგილას ერთდროულად, თუ კვანტური მექანიკა მართლაც მუშაობს მაკროსკოპულ დონეზე, თუ რეალობა მართლაც არის ტალღა ალბათობისა, მაშინ რას ნიშნავს ეს ჩვენთვის? რას ნიშნავს ეს თქვენთვის, როგორც ადამიანისთვის, რომელიც ცხოვრობს ამ უცნაურ სამყაროში? ეს კითხვა გვიყვანს უფრო ღრმა ტერიტორიაზე. ტერიტორიაზე, სადაც ფიზიკა ხვდება ფილოსოფიას, სადაც მეცნიერება ხვდება ეგზისტენციალურ კითხვებს. რადგან MIT-ის ექსპერიმენტი და ყველა მსგავსი ექსპერიმენტი არ გვეუბნება მხოლოდ იმას, თუ როგორ იქცევიან ნაწილაკები. ისინი გვეუბნებიან რაღაცას ფუნდამენტურს იმის შესახებ, თუ რა არის არსებობა, რა არის რეალობა, რა ნიშნავს იყო. დავიწყოთ იმით, რასაც ჩვენ ვიცით დარწმუნებით. ჩვენ ვიცით, რომ კვანტური მექანიკა არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული თეორია მეცნიერების ისტორიაში. მისი პროგნოზები დადასტურებულია ექსპერიმენტებით წარმოუდგენელი სიზუსტით. ჩვენ ვიცით, რომ ელექტრონები, ფოტონები, ატომები ყველა ქცევა ზუსტად ისე, როგორც კვანტური მექანიკა პროგნოზირებს. ჩვენ ვიცით, რომ კვანტური სუპერპოზიცია რეალურია, რომ კვანტური გადაბმა რეალურია, რომ ყველა ის უცნაური ფენომენი, რომელიც აღწერილია კვანტურ მექანიკაში, არის არა მათემატიკური აბსტრაქცია, არამედ ფიზიკური რეალობა. მაგრამ აქ არის რაც ჩვენ არ ვიცით. ჩვენ არ ვიცით რატო. ჩვენ არ ვიცით რატო მუშაობს კვანტური მექანიკა. ჩვენ არ ვიცით რატო არის რეალობა ორგანიზებული ამ გზით. ჩვენ არ ვიცით რატო არსებობს სუპერპოზიცია, რატო არსებობს გადაბმა, რატო არის რეალობა ფუნდამენტურად ალბათობითი. ბითი. ჩვენ გვაქვს განტოლებები, რომლებიც აღწერენ როგორ მუშაობს ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ღრმა გაგება იმისა თუ რატო. და ეს რატომ არის ერთ-ერთი ყველაზე ღრმა კითხვა ფიზიკაში. ზოგიერთი ფიზიკოსი ფიქრობს, რომ ეს კითხვა არ აქვს აზრი, რომ ფიზიკის საქმე არის აღწეროს როგორ მუშაობს ბუნება, არა ახსნას რატომ. მაგრამ სხვები ფიქრობენ, რომ უნდა არსებობდეს უფრო ღრმა ახსნა, უფრო ფუნდამენტური პრინციპი, რომელიც ხსნის რატომ არის რეალობა ორგანიზებული ამ კონკრეტული გზით და არა სხვა გზით. ერთ-ერთი იდეა, რომელიც მოიპოვა პოპულარობას ბოლო წლებში, არის ის, რომ კვანტური მექანიკა შეიძლება იყოს დაკავშირებული ინფორმაციასთან. არა ინფორმაციასთან ჩვეულებრივი გაგებით, ბიტები და ბაიტები კომპიუტერში, არამედ ინფორმაციასთან როგორც ფუნდამენტურ თვისებასთან რეალობისა. ამ ხედვის მიხედვით რეალობა არ არის შექმნილი მატერიისგან და ენერგიისგან. რეალობა არის შექმნილი ინფორმაციისგან. ნაწილაკები, ველები, ძალები, ყველა ეს არის გზები, რომლითაც ინფორმაცია ორგანიზებულია და გადაიცემა. ეს იდეა ჟღერს აბსტრაქტულად, მაგრამ მას აქვს კონკრეტული შედეგები. თუ რეალობა ფუნდამენტურად არის ინფორმაცია, მაშინ კვანტური სუპერპოზიცია შეიძლება გაგებული იქნას როგორც გზა, რომლითაც ინფორმაცია არსებობს მრავალ მდგომარეობაში ერთდროულად. კვანტური გადაბმა შეიძლება გაგებული იქნას როგორც გზა, რომლითაც ინფორმაცია იზიარებს ორ სისტემას შორის. დეკოჰერენცია შეიძლება გაგებული იქნას როგორც გზა, რომლითაც ინფორმაცია გაჟონავს სისტემიდან გარემოში. და თუ ეს ხედვა მართალია, მაშინ MIT-ის ექსპერიმენტი არის არა მხოლოდ დემონსტრაცია კვანტური სუპერპოზიციისა. ეს არის დემონსტრაცია იმისა, თუ როგორ შეიძლება ინფორმაცია არსებობდეს მრავალ მდგომარეობაში ერთდროულად მაკროსკოპულ დონეზე. ეს არის დემონსტრაცია იმისა, რომ ინფორმაცია, არა მატერია, შეიძლება იყოს ყველაზე ფუნდამენტური შემადგენელი რეალობისა. მაგრამ აქ ჩვენ უნდა ვიყოთ ფრთხილად. რადგან როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ რეალობა არის შექმნილი ინფორმაციისგან, ჩვენ არ ვამბობთ, რომ რეალობა არის სიმულაცია, ან რომ ჩვენ ცხოვრობთ კომპიუტერულ პროგრამაში. ეს არის პოპულარული იდეა ფანტასტიკაში და ზოგიერთ ფილოსოფიურ წრეში, მაგრამ ეს არ არის ის, რასაც ფიზიკოსები გულისხმობენ, როდესაც ისინი საუბრობენ ინფორმაციაზე როგორც ფუნდამენტურ თვისებაზე რეალობისა. როდესაც ფიზიკოსები საუბრობენ ინფორმაციაზე, ისინი საუბრობენ რაღაცაზე უფრო აბსტრაქტულზე და უფრო ფუნდამენტურზე. ისინი საუბრობენ იმაზე, თუ როგორ არის სისტემები დაკავშირებულები ერთმანეთთან, როგორ ურთიერთქმედებენ ისინი, როგორ იცვლებიან ისინი დროში. ინფორმაცია ამ გაგებით არის არა რაღაც, რაც არსებობს ფიზიკურ სისტემებში. ინფორმაცია არის ფიზიკური სისტემები. ეს არის გზა, რომლითაც ჩვენ აღწერთ სტრუქტურას და დინამიკას რეალობისა. და თუ ეს მართალია, მაშინ კვანტური მექანიკა გვეუბნება რაღაცას ღრმას იმის შესახებ, თუ როგორ არის ინფორმაცია ორგანიზებული სამყაროში. ის გვეუბნება, რომ ინფორმაცია არ არის ლოკალური. ის არ არის შეზღუდული კონკრეტულ ადგილას სივრცეში. ინფორმაცია შეიძლება იყოს გავრცელებული, გადაბმული, დაკავშირებული გზებით, რომლებიც ცილდებიან სივრცეს და დროს. და ეს არის ის,
რასაც კვანტური გადაბმა გვიჩვენებს. ორი ნაწილაკი, რომლებიც არიან გადაბმულები, არ არიან ორი განცალკევებული ნაწილაკი, რომლებიც იზიარებენ ინფორმაციას. ისინი არიან ერთი ინფორმაციული სისტემა, რომელიც გავრცელებულია სივრცეში. ეს გვიყვანს კიდევ უფრო ღრმა იდეამდე. თუ ინფორმაცია არის ფუნდამენტური, თუ რეალობა არის ფუნდამენტურად ინფორმაციული სტრუქტურა, მაშინ შეიძლება სივრცე და დრო თავად არიან გამოჩენილები ამ ინფორმაციული სტრუქტურიდან. შეიძლება ის, რასაც ჩვენ ვიცნობთ როგორც სივრცეს, სამგანზომილებიან კონტეინერს, სადაც ობიექტები არსებობენ, არის მხოლოდ გზა, რომლითაც ჩვენი ტვინი ორგანიზებას უკეთებს უფრო ფუნდამენტურ ინფორმაციულ სტრუქტურას. შეიძლება ის, რასაც ჩვენ ვიცნობთ როგორც დროს, თანმიმდევრობას, მოვლენებისა, არის მხოლოდ გზა, რომლითაც ჩვენი ტვინი აღიქვამს ცვლილებებს ამ ინფორმაციულ სტრუქტურაში. ეს იდეები არის ძალიან სპეკულატიური. ისინი არიან საზღვარზე იმისა, რასაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ დარწმუნებით. მაგრამ ისინი არიან ლოგიკური გაგრძელება იმისა, რასაც კვანტური მექანიკა გვიჩვენებს. და MIT-ის ექსპერიმენტი, ეს მარტივი ექსპერიმენტი მაკროსკოპული სუპერპოზიციით, არის ერთი ნაბიჯი ამ იდეების ტესტირებისკენ. მაგრამ ახლა დაუბრუნდეთ თქვენს, როგორც ადამიანის, როგორც ცნობიერი არსების. რადგან აქ არის, სადაც ეს ყველაფერი ხდება პირადი. თქვენი ტვინი, თქვენი ნეირონები, თქვენი აზრები, ყველა ეს არის ფიზიკური სისტემები, რომლებიც ექვემდებარებიან კვანტურ მექანიკას. ყოველი ელექტრონი თქვენს ტვინში, ყოველი ფოტონი, რომელიც ეხება თქვენს თვალს, ყოველი მოლეკულა, რომელიც გადაიცემა თქვენს სინაფსებში, ყველა ეს ექვემდებარება იგივე კვანტურ კანონებს, რომლებიც მართავენ MIT-ის ექსპერიმენტს. ეს ნიშნავს, რომ თქვენი ცნობიერება, თქვენი აზრები, თქვენი გამოცდილება, ყველა ეს წარმოიქმნება კვანტური პროცესებიდან. არა იმიტომ, რომ ცნობიერება არის კვანტური რაიმე მისტიკური გაგებით, არამედ იმიტომ, რომ ცნობიერება არის ფიზიკური პროცესი. და ყველა ფიზიკური პროცესი ფუნდამენტურ დონეზე არის კვანტური. მაგრამ აქ არის, რაც ჩვენ არ ვიცით. ჩვენ არ ვიცით, როგორ წარმოიქმნება ცნობიერება ფიზიკური პროცესებიდან. ჩვენ არ ვიცით, როგორ ხდება ის, რომ ელექტრონების, ფოტონების, მოლეკულების კოლექცია ქმნის სუბიექტურ გამოცდილებას. გრძნობას იმისა, რომ იყო, გრძნობას იმისა, რომ ხარ შენ. ეს ცნობილია როგორც რთული პრობლემა ცნობიერებისა და ეს რჩება ერთ-ერთ ყველაზე დიდ საიდუმლოდ მეცნიერებაში. ზოგიერთი ფილოსოფი და მეცნიერი ფიქრობს, რომ კვანტური მექანიკა შეიძლება თამაშობდეს როლს ცნობიერებაში. რომ კვანტური სუპერპოზიცია, კვანტური გადაბმა, კვანტური კოჰერენცია, ყველა ეს შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ გავიგოთ, როგორ მუშაობს ტვინი და როგორ წარმოიქმნება ცნობიერება. მაგრამ ეს იდეები არის ძალიან სპეკულატიური და უმეტესი ნეირომეცნიერები არ ეთანხმებიან მათ. რაც ჩვენ ვიცით დარწმუნებით არის ის, რომ ცნობიერება, რაც არ უნდა იყოს ის, წარმოიქმნება ფიზიკური პროცესებიდან ტვინში. და ეს ფიზიკური პროცესები ფუნდამენტურ დონეზე არიან კვანტური. ეს არ ნიშნავს, რომ ცნობიერება არის კვანტური რაიმე სპეციალური გაგებით. ეს ნიშნავს, რომ ცნობიერება, როგორც ყველაფერი სხვა ფიზიკურ სამყაროში, ექვემდებარება იგივე ფუნდამენტურ კანონებს, რომლებიც მართავენ ელექტრონებს, ფოტონებს, ატომებს. და ეს გვიყვანს ერთ-ერთ ყველაზე ღრმა ფილოსოფიურ კითხვამდე. რა არის ჩვენი ადგილი ამ კვანტურ სამყაროში? თუ რეალობა არის ფუნდამენტურად კვანტური, თუ ყველაფერი არის ტალღა ალბათობისა, თუ ობიექტები შეიძლება იყვნენ ორ ადგილას ერთდროულად, მაშინ რას ნიშნავს იყო ადამიანად? რას ნიშნავს იყო ცნობიერ არსებად ამ უცნაურ სამყაროში? ერთი პასუხი არის ის, რომ ჩვენ არ ვართ განცალკევებულები ამ სამყაროსგან. ჩვენ არ ვართ დამკვირვებლები, რომლებიც უყურებენ რეალობას გარედან. ჩვენ ვართ ნაწილი რეალობისა. ჩვენი ატომები, ჩვენი მოლეკულები, ჩვენი ნეირონები, ყველა ეს არის ნაწილი იმავე კვანტური ქსელისა, რომელიც ქმნის მთელ სამყაროს. როდესაც ჩვენ ვაკვირდებით რაღაცას, ჩვენ არ ვართ გარეთ უყურებთ, შიგნით. ჩვენ ვართ ნაწილი სამყაროსა, რომელიც აკვირდება საკუთარ თავს. ეს შეიძლება ჟღერდეს როგორც პოეტური მეტაფორა, მაგრამ ეს არის ლიტერალური ჭეშმარიტება კვანტური მექანიკის მიხედვით. როდესაც თქვენ აზომავთ ელექტრონს, თქვენი გაზომვის მოწყობილობა, რომელიც შედგება ატომებისგან, ურთიერთქმედებს ელექტრონთან. ეს ურთიერთქმედება ქმნის გადაბმას თქვენს მოწყობილობასა და ელექტრონს შორის. შემდეგ თქვენი თვალი, რომელიც ასევე შედგება ატომებისგან, ურთიერთქმედებს მოწყობილობასთან. ეს ქმნის გადაბმას თქვენს თვალსა და მოწყობილობას შორის, სობილობას შორის. შემდეგ თქვენი ტვინი, რომელიც ასევე შედგება ატომებისგან, ამუშავებს სიგნალს თქვენი თვალიდან. ეს ქმნის გადაბმას თქვენს ტვინსა და მთელ ჯაჭვს შორის. ამ გზით თქვენ ხდებით გადაბმული იმ სისტემასთან, რომელსაც თქვენ აკვირდებით. თქვენ ხდებით ნაწილი იმავე კვანტური მდგომარეობისა. და ეს არის მართალი არა მხოლოდ გაზომვისთვის ლაბორატორიაში, ეს არის მართალი ყოველი ურთიერთქმედებისთვის, ყოველი აღქმისთვის, ყოველი გამოცდილებისთვის.
თქვენ მუდმივად ხდებით გადაბმული სამყაროსთან, რომელშიც ცხოვრობ. და ეს გვიყვანს ერთ ძალიან ლამაზ იდეამდე. თუ ჩვენ ყველა ვართ ნაწილი იმავე კვანტური ქსელისა, თუ ჩვენ ყველა ვართ გადაბმულები ერთმანეთთან და სამყაროსთან, მაშინ არსებობს გაგებით, რომლითაც ჩვენ ყველა ვართ დაკავშირებულები. არა მისტიკურად, არა ეზოთერულად, არამედ ფიზიკურად, კვანტური გადაბმის საშუალებით. ეს კავშირი არის ძალიან სუსტი. ის იშლება თითქმის მყისიერად დეკოჰერენციის გამო, მაგრამ ის არსებობს. და შეიძლება ძალიან ღრმა დონეზე ეს კავშირი არის ის, რაც ხდის ჩვენ ნაწილად ერთი მთლიანი სამყაროსა, ნაწილად ერთი დაკავშირებული რეალობისა. მაგრამ აქ ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ რეალობას. რადგან მიუხედავად ამ ლამაზი იდეებისა, მიუხედავად ამ ღრმა კავშირებისა, ჩვენ კვლავ ცხოვრობთ სამყაროში, სადაც ობიექტები ჩანს მყარად, სადაც მომავალი ჩანს განსაზღვრულად, სადაც ჩვენი ყოველდღიური გამოცდილება არ აჩვენებს კვანტურ უცნაურობას. და ეს არის იმიტომ, რომ ჩვენ ვართ მაკროსკოპული არსებები, რომლებიც ცხოვრობენ მაკროსკოპულ სამყაროში, სადაც დეკოჰერენცია ხდება ისე სწრაფად, რომ კვანტური ეფექტები ქრება თითქმის მყისიერად. მაგრამ ეხლა MIT-ის ექსპერიმენტის შემდეგ ჩვენ ვიცით, რომ ეს საზღვარი არ არის აბსოლუტური. ჩვენ ვიცით, რომ კვანტური უცნაურობა შეიძლება გავრცელდეს მაკროსკოპულ დონეზე, თუ ჩვენ შევქმნით სწორ პირობებს. ჩვენ ვიცით, რომ ის, რაც ჩანს შეუძლებელი, ობიექტი, რომელიც არის ორ ადგილას ერთდროულად, არის რეალური, გაზომვადი, განმეორებადი. და ეს ცოდნა ცვლის რაღაცას ფუნდამენტურს იმაში, თუ როგორ უყურებთ რეალობას. ეს გვიჩვენებს, რომ რეალობა არ არის ისეთი, როგორც ჩანს. რომ ის, რასაც ჩვენ ვიცნობთ როგორც ყოველდღიურ სამყაროს, მყარი ობიექტები, განსაზღვრული პოზიციები, პროგნოზირებადი მომავალი, არის მხოლოდ მიახლოება, მხოლოდ ზედაპირი, უფრო ღრმა, უფრო რთული, უფრო უცნაური რეალობისა. და ეს უფრო ღრმა რეალობა არ არის მიუწვდომელი. ეს არ არის რაღაც, რასაც ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ვიფიქროთ აბსტრაქტულად. ეს არის რაღაც, რასაც ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, გავზომოთ, შევისწავლოთ. MIT-ის ექსპერიმენტი არის მტკიცებულება ამისა. ეს არის ფანჯარა ამ უფრო ღრმა რეალობაში. ფანჯარა, რომელიც იხსნება უფრო და უფრო ფართოდ, ყოველი ახალი ექსპერიმენტით, ყოველი ახალი აღმოჩენით. მაგრამ აქ არის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. მიუხედავად ყველა ამ აღმოჩენისა, მიუხედავად ყველა ამ ახალი ცოდნისა, არსებობს უზარმაზარი რაოდენობა იმისა, რასაც ჩვენ არ ვიცით. ჩვენ არ ვიცით, რატომ არსებობს კვანტური მექანიკა. ჩვენ არ ვიცით, რატომ არის რეალობა ორგანიზებული ამ კონკრეტული გზით. ჩვენ არ ვიცით, როგორ ურთიერთქმედებს კვანტური მექანიკა სიმძიმესთან. ჩვენ არ ვიცით, რა ხდება შავ ხვრელებში, სადაც კვანტური მექანიკა და ზოგადი ფარდობითობა ეჯახებიან ერთმანეთს. ჩვენ არ ვიცით, რა არის ბნელი მატერია, ეს უხილავი ნივთიერება, რომელიც ქმნის დაახლოებით 25% სამყაროსგან. ჩვენ არ ვიცით, რა არის ბნელი ენერგია, ეს საიდუმლო ძალა, რომელიც აჩქარებს სამყაროს გაფართოებას და ქმნის დაახლოებით 70% სამყაროსგან. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ვიცით, რა არის მხოლოდ დაახლოებით 5% სამყაროსგან. 95% რჩება საიდუმლოდ. ჩვენ არ ვიცით, როგორ დაიწყო სამყარო. ჩვენ გვაქვს თეორია დიდი აფეთქების შესახებ, მაგრამ ჩვენ არ ვიცით, რა იყო სამყარო დიდი აფეთქების წინ, ან იყო თუ არა წინ საერთოდ. ჩვენ არ ვიცით, რა იქნება სამყაროს საბოლოო ბედი. გაგრძელდება თუ არა გაფართოება სამუდამოდ. დაიშლება თუ არა სამყარო ბნელი ენერგიის გამის გამო. თუ იქნება რაიმე სხვა, რაღაც, რასაც ჩვენ ვერც კი წარმოვიდგენთ. და ყველაზე მნიშვნელოვანი, ჩვენ არ ვიცით, რა არის ცნობიერება. ჩვენ არ ვიცით, როგორ წარმოიქმნება სუბიექტური გამოცდილება ფიზიკური პროცესებიდან. ჩვენ არ ვიცით, რატომ არსებობს რაიმე ვიდრე არაფერი. ჩვენ არ ვიცით, რატომ არის სამყარო ისეთი, რომ ის შეიძლება შექმნას ცნობიერ არსებებს, რომლებსაც შეუძლიათ იფიქრონ, იგრძნონ, იკითხონ კითხვები საკუთარი არსებობის შესახებ. ეს უცოდინრობა არ არის სისუსტე. ეს არ არის რაღაც, რისთვისაც უნდა ვრცხვენოდეთ. ეს არის ძალა. რადგან ეს უცოდინრობა არის ის, რაც ამოძრავებს მეცნიერებას წინ. ეს არის ის, რაც აიძულებს ჩვენ დავსვათ კითხვები, ჩავატაროთ ექსპერიმენტები, ვეძებოთ პასუხები. ეს არის ის, რაც ხდის მეცნიერებას ასე აღფრთოვანებულს, ასე ცოცხალს, ასე ადამიანურს. და შეიძლება ბოლოს და ბოლოს ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი გაკვეთილი MIT-ის ექსპერიმენტიდან. არა ის, რასაც ის გვიჩვენებს იმის შესახებ, თუ როგორ მუშაობს რეალობა, არამედ ის, რასაც ის გვიჩვენებს იმის შესახებ, თუ რამდენი რჩება შესასწავლი. ყოველი პასუხი ხსნის ახალ კითხვებს, ყოველი აღმოჩენა ავლენს ახალ საიდუმლოებებს, ყოველი ნაბიჯი წინ გვიჩვენებს, თუ რამდენი გზა რჩება გასავლელი. და ეს არის ლამაზი. რადგან ეს ნიშნავს, რომ სამყარო არასოდეს გახდება მთლიანად ცნობილი, არასოდეს გახდება მთლიანად გაგებული. ყოველთვის იქნება რაღაც ახალი აღმოსაჩენი, რაღაც ახალი შესასწავლი, რაღაც ახალი გასაოცარი. ყოველთვის იქნება ფანჯრები უფრო ღრმა რეალობაში, ფანჯრები, რომლებიც ელოდებიან გახსნას. ეხლა გახსოვთ, როგორ დავიწყეთ.
გახსოვთ ის იდეა, რომ თქვენი სხეული შეიძლება იყოს ორ ადგილას ერთდროულად. ეს ჩანდა შეუძლებელი, ჩანდა აბსურდული. მაგრამ ეხლა ამ მოგზაურობის შემდეგ თქვენ მიცით, რომ ეს არ არის შეუძლებელი. ეს არის უბრალოდ ძალიან რთული. ეს მოითხოვს პირობებს, რომლებიც თითქმის შეუძლებელია შექმნა მაკროსკოპული ობიექტისთვის, მაგრამ პრინციპულად ფიზიკის კანონები არ კრძალავენ ამას. და შეიძლება ეს არის ყველაზე ღრმა გაკვეთილი, რომ ის, რაც ჩანს შეუძლებელი, ხშირად არის უბრალოდ ძალიან რთული. რომ საზღვარი შესაძლებელსა და შეუძლებელს შორის არ არის მკაფიო ხაზი, არამედ გრადიენტი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გადავაადგილოთ ცოდნით, ტექნოლოგიით, წარმოსახვით. რომ სამყარო არის უფრო უცნაური, უფრო რთული, უფრო საოცარი, ვიდრე ჩვენ ოდესმე წარმოგვიდგენია. და რომ ჩვენ, როგორც ადამიანები, როგორც ცნობიერი არსებები, გვაქვს პრივილეგია ვიყოთ ნაწილი ამ სამყაროსა, ვიყოთ ნაწილი ამ უსასრულო საიდუმლოსა. თქვენ ხართ ნაწილი სამყაროსა, რომელიც აკვირდება საკუთარ თავს. თქვენი ატომები იყო ოდესღაც ვარსკვლავებში. თქვენი ნახშირბადი შეიქმნა ვარსკვლავების ბირთვებში მილიარდობით წლის წინ. თქვენი ჟანგბადი შეიქმნა სუპერნოვებში, ვარსკვლავების აფეთქებებში. თქვენ ხართ ვარსკვლავების მტვერი, რომელიც გახდა ცნობიერი. თქვენ ხართ გზა, რომლითაც სამყარო იცნობს საკუთარ თავს. და ახლა ამ მომენტში, როდესაც თქვენ კითხულობთ ამ სიტყვებს, თქვენი ტვინში ხდება ტრილიონობით კვანტური პროცესი. ელექტრონები მოძრაობენ, პწრაობენ, ფოტონები გადაიცემა, მოლეკულები იცვლებიან. და ყველა ეს პროცესი, ყველა ეს მცირე კვანტური მოვლენა ერთად ქმნის თქვენს აზრებს, თქვენს გრძნობებს, თქვენს ცნობიერებას. ქმნის თქვენ. და შეიძლება ბოლოს ეს არის ყველაზე საოცარი რამ. არა ის, რომ ობიექტები შეიძლება იყვნენ ორ ადგილას ერთდროულად. არა ის, რომ რეალობა არის ფუნდამენტურად კვანტური. არამედ ის, რომ ამ კვანტურ სამყაროში, ამ უცნაურ, რთულ, საიდუმლო სამყაროში არსებობს არსებები, როგორიცაა თქვენ, რომლებსაც შეუძლიათ იფიქრონ, იგრძნონ, იკითხონ კითხვები. ხომ კითხვები, რომ სამყარო შექმნა თქვენ და ახლა თქვენ ცდილობთ გაიგოთ სამყარო. რომ ეს წრე სამყაროდან ცნობიერებამდე და უკან არის შეიძლება ყველაზე ღრმა საიდუმლო ყველასგან. MIT-ის ექსპერიმენტი არის ერთი პატარა ნაბიჯი ამ საიდუმლოს გაგებისკენ. მაგრამ ეს არის ნაბიჯი, რომელიც გვიჩვენებს, რომ ჩვენ ვიწყებთ ნახვას რაღაცას ფუნდამენტურს. რომ ჩვენ ვიწყებთ გაგებას იმისა, თუ როგორ მუშაობს რეალობა ყველაზე ღრმა დონეზე. და რომ ეს გაგება, ეს ცოდნა არ ხდის სამყაროს ნაკლებად საოცარს. პირიქით, ის ხდის მას კიდევ უფრო საოცარს, კიდევ უფრო ლამას, კიდევ უფრო საიდუმლოს. რადგან ახლა ჩვენ ვიცით, რომ რეალობა არ არის ისეთი, როგორც ჩანს, რომ ის, რასაც ჩვენ ვიცნობთ, როგორც ყოველდღიურ სამყაროს, არის მხოლოდ ზედაპირი. და ქვემოთ ამ ზედაპირისა არის რაღაც უფრო ღრმა, რაღაც უფრო უცნაური, რაღაც, რაც ჯერ კიდევ ველოდება აღმოჩენას. და შეიძლება ეს არის ყველაზე ლამაზი რამ. რომ სამყარო ყოველთვის იქნება უფრო ღრმა ვიდრე ჩვენი გაგება, რომ ყოველთვის იქნება რაღაც ახალი აღმოსაჩენი, რომ საიდუმლო არასოდეს ამოიძურება. და შეიძლება